BMG დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით. საქმიანი დილა, საქმიანები BMG-ს გუნდი ვიქოგებით თქვენთვის საიმისოთ, რომ ივლისის ბოლოს უკვე ჩვენი სატელევიზიო კვირის ფინიშზე ვართ, საიმისოთ, რომ შემოგთავაზოთ კიდევ მაქსიმალურად საინტერესო საქმიანი ამბები. ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ, წარმატებულ ორშაბათს და მთელ კვირეულს. იმედი მაქვს, რომ კარგადაც ისვენებთ, მაგრამ ნახულობთ დროს, რომ სხვადასხვა საქმიანი ინფორმაციას თვალყური მიადევნოთ. ტრადიციას არ ვალატობთ და მართლაც განსაკუთრებით სასიხარულო ამბებით ვიწყებთ და ის მე მახარებს, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი ამბავი. ქართულმა ჩოგბურთელმა ნიკა ბასილაშვილმა თავისი ტრიუმფალური სვლა ჰამბურგის ოპენზე გამარჯვებით დაასრულა. მან ჯამურად ფინალში 2-1 ძლია არგენტინელ მეიერს. ამ გამარჯვებით ნიკა მსოფლიო რეიტინგში ტოპ 50-ში ინაცვლებს და დიდი ალბათობით 35 ადგილსაც დაიკავებს. საერთოდ მინდა იცოდეთ, რომ ჰამბურგის ტურნირი ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟულთაგანი არის გრუნტის საფაზე და 10 წელი ტურნირს მასტერსის სტატუსი ჰქონდა და აი აქ რაფაელ ნადალსა და როჯერ ფედერერსაც არაერთხელ გაუმარჯვიათ, საიმისოთ, რომ აი მართლა დიდებისკენ სვლა ჰამბურგზე ხშირად გადიოდა. ეს აუცრება ნიკა ბასილაშვილმა გუშინ კონკრეტული შედეგით დადო და როგორც გითხარით, ტრიუმფალური სვლა დამთავრდა საკმაოდ სერიოზული და დამაჯერებელი გამარჯვებით, მიუხედავად იმისა, რომ მეორე სეტში ნიკას გულშემატკივრები შედარებით მოწყენილები და პესიმისტურად განწყობილები ვიყავით. ბასილაშვილი არ გვაძლევს პესიმიზმის საფუძველს, უფრო მეტიც ეს გამარჯვება ნიკას გარდა იმისა, რომ ტოპ 50-ში მოუტანს ადგილს, მან თავისი საპრიზო ფონდი დაახლოებით $350,000 შეივსო. ჩვენ დავთვლით უახლოეს დღეებში ნიკა ბასილაშვილის მონაგარს და მე წარმატებებს უსურვებ ქართულ ჩოგბურთს, წარმატებებს უსურვებ არაჩვეულებრივ ნიკა ბასილაშვილს. ამასობაში ნიკა არ არის ერთადერთი, რომელმაც გვასახელა ამ შაბათ-კვირას გურამ თუშიშვილმა და ავთანდილ ჭრიკიშვილმა ზაგრების გრან-პრის ოქრო აიღეს ლაშა ტაველურმა ბრინჯაო. ცხადია ძიუდოში, რა თქმა უნდა, მე ჩემი პირადი კონსილიარი მყავს ჩემი მეგობრის ირაკლი ბერიძის სახით, რომელიც მაწვდის ყველა დეტალს. გახმაურებულისა თუ გახმაურულისა ამ სპორტში მიღწევებთან დაკავშირებით და ასე რომ მადლობა მას ყველაფრისთვის და წარმატებები ასევე ქართულ ძიუდოისტებს, რომელსაც გარკვეული ჩავარდნა და შესაძლოა პრობლემებიც კი ჰქონდათ. კაი, დაუბრუნდეთ ახლა ბიზნესის ამბებს. უმსხვილესი ტექ კომპანიების ათეული მსოფლიოში კვლავ ამერიკული კომპანიების ჰეგემონიით არის წარმოდგენილი. პირველი 4 რეიტინგის თანმიმდევრობით არის Apple, Amazon, Alphabet, Microsoft. მათ შორის მანდვე ჩდება კორეული Samsung-ი, სადღაც მეხუთეზე. შემდგომ უკვე თანმიმდევრობით მოდიან კვლავ ჩალაგებულები Cisco და Intel ორთავე შტატებიდან, IBM-ი და მათზე მადევარი Bill Gates-ის მადევარი, რომელიც მათ შორის ტაივანური Foxconn-ი იგი მეცხრეზე გახლავთ და ათეულს რეალურად კლავს იაპონური Sony. ტექ ინდუსტრიის ჩამონათვალში ვერაფრით მოხდება, მაგრამ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობადი ბრენდის Coca-Cola-ს აქციები თითქმის 200 მილიარდია მინიმალურად, თუმცა მაინც შემცირდა. ამაზე გავლენა სავარაუდოდ და ირიბად ტრამპის განცხადებებმა იმოქმედა. აქ ამ შემთხვევაში Twitter-ი არაფერ შუაშია, Coca-Cola-ს მოუწია არაალკოჰოლურ სასმელზე ფასები გაზარდოს და ამის მიზეზი შეერთებული შტატების პრეზიდენტის გადაწყვეტილება, რომლითაც მან იმპორტირებულ ალუმინზე გადასახადის დაწესების გადაწყვეტილება მიიღო. შედეგად წარმოებელს ალუმინის ქილების წარმოება უფრო ძვირი უჯდება ვიდრე მანამდე.
Coca-Cola-ს აღმასრულებელი დირექტორი, გლობალური კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი მედიასთან აცხადებს, რომ გადაწყვეტილება დამღუპველია, თუმცა აუცილებელი. რამდენად მოიმატებს Coca-Cola-ს ფასი, ის ფასზე საუბრობდა, ცხადია. მაღაზიებში ეს უკვე რიტეილერზე იქნება დამოკიდებული. CNN Money აღნიშნავს, რომ ჯერ კიდევ მარტში კომერციულმა მდივანმა ვილბურ როსმა აღნიშნა, რომ ალუმინზე დაწესებულ გადასახადს მომხმარებელი ვერ იგრძნობდა, თუმცა ვერ იგრძნობდა კი არა, ბატონო. ტრამპის ეს გადაწყვეტილება სხვათა შორის საქართველოსაც შეეხო, თუმცა არავითარ შემთხვევაში Coca-Cola-ს ფასებთან დაკავშირებით, ამიტომ თავისუფლად შეგვიძლია დავტყვეთ გაზიანის ასმელით, თან ბრაზილიური ყავის გემოთი, ყავის ამბავში ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცი. ამაზე უკეთესი რა მოიფიქრა თემურ ჭყონიამ ვიდრე თვითონ კოლა, ნამდვილად ყავა და დილით კარგი განწყობის გემოვნების მაძიებლებს ნაღდად გირჩევთ ამ ამბავს. აი რაც შეეხება საქართველოს და ტრამპის გადაწყვეტილებას ფოლადის პროდუქციაზე, საუბარია ფოლადის პროდუქციაზე 25%-იანი ტარიფის დაწესებაზე. ეს შეეხო საქართველოსაც და კარგად უწყის ამასთან დაკავშირებით ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა. ამის გახსენებაზე ნეტავ რა მდგომარეობაა რუსთავის მეტალურგიულ ქარხანაში, რომელსაც გინდა იჯერეთ, გინდა რა, იმაზე და ამაზე ძალიან ბევრჯერ გიამბეთ. ტრამპის კონკურენციისგან ქვეყნის ფოლადის წარმოებლების დაცვის მიზნით ფოლადზე დაწესებული იმპორტის გადასახადი პირდაპირ შეეხო ეს ტარიფი საქართველოს მწარმოებლებზე ნეგატიურად მოქმედებს და ძალიან საფრთხის ქვეშ აყენებს ინდუსტრიაში დასაქმებულ თითქმის 10,000-მდე ადამიანს. ჩემი ინფორმაციით რუსთავის მეტალურგიული კომბინატის მიერ დაყენებული საკითხის მოგვარება არათუ მოგვარების სტადიაზეა, მისი განხილვაც არ დაწყებულა და ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი საწარმო კვლავ მორჩილად ელის აწუკვე დამტკიცებული მთავრობის ხელისუფლების გადაწყვეტილებას, რომ არ აღმოჩნდეს სრულად უსუსური იმ დიდ თამაში, რომელიც ჩვენთვის ერთ-ერთმა ყველაზე წარმატებულმა და ეფექტურმა საექსპორტო ბაზარმა შეერთებული შტატების სახით მიმართა ერთგვარ პროტექციონისტულ გადახვევებს. მოკლედ, ნახოთ კვირის განმავლობაში ჩვენ მოვიკითხავთ ამ თემას და ამ თემას მოვკითხავთ როგორც ბიზნესს, რამდენად პროგრესირებს გადაწყვეტილება ბიზნესის ინტერესებისთვის და ცხადია მთავრობასაც, რომელსაც ჯერ კიდევ 2-3 კვირის წინ უნდა რეაგირება მოეხდინა ყველაფერზე. ამასობაში ქართული საბანკო სექტორი საერთაშორისო ციფრულ გამოწვევებს წარმატებით პასუხობს, მათი ნაწილი პრაქტიკულად მთლიანად გაციფრულდა, ნაწილი კი ისეთი ინოვაციურ პროდუქტებს ნერგავს, რაც მომხმარებლებს დისტანციურად ინტერნეტით თუ მის გარეშე ოპერაციების განხორციელების საშუალებას აძლევს. ონლაინ მომხმარებელთა 90%-ზე მეტი TBC ბანკსა და საქართველოს ბანკზე მოდის. აღსანიშნავია, რომ ბანკები, რომლებიც ციფრულ არხებზე გადავიდნენ 2018-ში უკვე ინტერნეტ მობაილ ბანკინგის მომხმარებელთა მზარდი რაოდენობითაც გამოირჩევიან. მაგალითად, დღეისთვის ინტერნეტ ბანკინგით პროგრედიტ ბანკის მომხმარებელთა 70% სარგებლობს. VTB ბანკის მომხმარებელთა რაოდენობა 2017 წლის 31 დეკემბერთან შედარებით დღეს უკვე 20%-ით არის გაზრდილი. 57,201 მომხმარებლამდე არის ასული VTB-ს სტატისტიკით და Silk Road ბანკის შემთხვევაში კი მომხმარებელთა რაოდენობა 3-ჯერ მეტად გაიზარდა და თითქმის 2500 აღწევს. ციფრულ სამყაროში ქართულ ბაზარზე ჯერ კიდევ დარჩნენ ზირაად ბანკი, საქართველოს და კრედო ბანკი, ანუ ეს როგორც ყოფილი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, რომელთაც ჯერ აღნიშნული ონლაინ სერვისი არ აქვს, თუმცა ბანკებში აღნიშნავენ, რომ მიმდინარეობს პროგრამულ ნაწილზე მუშაობა. ზირაად ბანკი მომხმარებლებისთვის პროდუქტის შეთავაზებას წელს ვიაპირებს. აი, რამდენად და ზოგადად როგორ გამოიყურება ჩემო მეგობრებო ინტერნეტ ბანკინგის ინდუსტრია ან ბაზარი, როგორც გნებავთ, მოდი ვნახოთ Forbes-ის კიდევ ერთი ვიდეო ვერსია, რომელიც თქვენთვის ანა ლაპიაშვილმა და შალვა ბერაძემ გაამზადეს და მოკლედ Forbes-ი წარმოგიდგენთ.
მე უკვე ანა ლაპიაშვილთან ერთად მინდა გავაგრძელო კიდევ ერთი მიმოხილვა, რომელიც ასევე ფორბ ჯორჯიამ გაამზადა. დილამშვიდობის ანა, წარმატებულ დღეს გისურვებ. გავაგრძელოთ მე მგონი ბანკების მაყურებელს რა თქმა უნდა მოგესალმები შენს რაც შეეხება მიმოხილვას ბოლო ერთ წელში ლარში გაცემული სესხები არის 2 მილიარდ 400 მილიონი ლარით გაზრდილი ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები კი 499 მილიონი დოლარით 1 ივლისის მდგომარეობით სხვათა შორის ორივე ვალუტაში ერთად ჯამში ბანკების მიერ გაცემული სესხების ოდენობა იყო 23 მილიარდ 300 მილიონი ლარის ოდენობის საერთო სესხებში უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების წილი კი ჯერ ისე 54.7%-ია. ერთი წლის წინ სხვათა შორის ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო მეტი იყო და თითქმის 58%-მდე ადიოდა, უფრო ზუსტად 57.9% ფიქსირდებოდა. ზუსტად ასეა 2018 წლის ივნისში კი წინა თვესთან შედარებით, ანუ მაისთან შედარებით, კომერციულ ბანკებში ლარში გაცემული სესხების მოცულობა ბანკთა შორის სესხების გარეშე 236 მილიონი ლარით, ხოლო ვალუტაში გაცემული სესხები 60 მილიონი დოლარით გაიზარდა. ლარის კურსის გამყარების გამო ლარში გამოსახული უცხოური ვალუტით სესხები მე ჩემი ინფორმაციით ანა არის გაზრდილი 71 მილიონი ლარი. გიორგი, აქ შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ ივნისში ბანკების მიერ გაცემული სამომხმარებლო სესხები სწორედ 27 მილიონი ლარით გაიზარდა, გრძელვადიანი სამომხმარებლო სესხები კი 38 მილიონი ლარით. მოკლევადიანი შემთხვევაში ზრდა არის 11 მილიონი, შემცირება არის 11 მილიონი ლარით. ივნისში ვადაგადაცილებული სესხების მოცულობა იყო 26 მილიონი ლარით შემცირებული და 384 მილიონი ლარი დაფიქსირდა. თლიანი საკრედიტო პორტფელის მიმართ ვადაგადაცილებული სესხების მოცულობა კი არის 1.6%-იანი, რაც საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია და ეს მაჩვენებელი 2017 წლის 1 ივლისს იყო 2.3%, ანუ წელს გაუმჯობესებული გვაქვს მდგომარეობა. ასეა, ივნისში აი პროცესში მაისთან შედარებით ლარში გაცემულ სესხებზე საშუალო წლიური საბაზრო საპროცენტო განაკვეთი არ შეცვლა ანა და 16%-ზე შენარჩუნდა უცხოურ ვალუტაში გაცემულ სესხებზე კი ივნისში განაკვეთი 0.2 პუნქტი შემცირდა და 8.1% შეადგინა. აი სამაგიეროდ ჩემო ბატონო ივლისში ლარში უცხოური ლარში სესხები გაძვირებულია. აი უძრავი ქონების შესაძენი და სარემონტო სესხის საშუალო განაკვეთი 13.3%-ია. ავტოსესხის საბაზრო განაკვეთი 17.4% იყო და გახდა 18.3%. გაძვირდა სამომხმარებლო სესხიც 16.9-დან 18.9-ზე და ხშირ შემთხვევაში ზევით. სალომბარდო სესხები 21.6%-დან 25%-მდე და ფიზიკური პირების დაკრედიტების ლარის პორტფელი ჯამში არის 7.5 მილიარდი და მათ შორის ინდმეწარმეებისთვის გაცემული სესხები არის 800.000 ლარის მოცულობით, სავალუტო სესხების მოცულობა 2 მილიარდია, ну, აქ ეკვივალენტი შეგვიძლია მშვიდად გამოვიყენოთ 5 მილიარდი ლარის ოდენობით. და გადავიდეთ, მოდი ბარემ სავალუტო მიმოხილვაზეც 27 წლის 27 ივლისის ვაჭრობის შედეგად, როცა ეროვნულმა ბანკმა სავალუტო აუქციონზე 10 მილიონი დოლარი შეიძინა, საშუალო შეწონილმა გაცვლითმა კურსმა 2.54 შეადგინა ჯამში წელს ეროვნულ ბანკს. 70 მილიონი დოლარი აქვს შეწყიდული და შესაძლებელი კიდევ მეტია და დაწუნებული ვარ რომ ექნებათ ყველანაირი ფონი და შესაძლებლობა საიმისოდ რომ რაც შეიძლება მეტი შეიძინონ ჩვენს რეზერვებს ნამდვილად ჭირდება შევსება. პარასკევს გაუფასურდა ევრო და მისი ფასი 2 ლარი და 84 თეთრია. ლირას შეძენა ვისაც გსურთ 50 თეთრი გადაგჭირდებათ სულ და აი ფუნტის საყრდნად კი 3 ლარი და 20 თეთრი გაამზადეთ მეგობრებო. რადგან ბანკების თემას მიმოვიხილოთ, მოდი კიდევ ერთი სიახლის შესახებ უთხრათ მაყურებელს, რომელიც უფრო მეტად სწორედ საბანკო სფეროს წარმომადგენლებს შეეხება, თუმცა გავლენა რა თქმა უნდა მომხმარებელზეც არის. ეროვნულმა ბანკმა კომერციული ბანკებისათვის კორპორაციული მართვის კოდექსის პროექტი გამოაქვეყნა და მათი ინფორმაციით ამ კოდექსით კორპორაციული მართვის ძირითადი პრინციპების განსაზღვრა მოხდა. ვინაიდან ეფექტური და ჯანსაღი კორპორაციული მართვა ბანკებში ხელს უწყობს საბანკო და ზოგადად ფინანსური სექტორის ეფექტურ ფუნქციონირებას და მდგრადობას. კორპორაციული
მართვის კოდექსი კი თავის მხრივ განსაზღვრავს მოთხოვნებს, რომელიც შეეხება სამეთვალყურო საბჭოს შემადგენლობას, მათ დამოუკიდებლობას, როლსა და ფუნქციებს, საბჭოს კომიტეტებს, დირექტორატს, რისკებს, მართვისში და აუდიტისა და ანაზღაურების სტანდარტებს და ასე შემდეგ. ამავე დოკუმენტში განსაზღვრულია საქართველოს ეროვნული ბანკის უფლებამოსილებები კორპორაციულ მართვასთან დაკავშირებით. მოკლედ ეს სიახლეები ბანკებისთვის უკვე გადაგზავნილია და გასული კვირის მიწურულს ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამოქმედებულიც. ხო. სოციალურ შენს ყოფნას ეთერში დილის 8 საათიდან უკვე ერი და ბერიც აღნიშნავს, განსაკუთრებით ჩვენი ყველაზე აქტიური მიმდევრები, მადლობა მათ. გონი ბანკების თემა ამ ჯერზე ამით ამოწურეთ, თუმცა მას აუცილებლად დაუბრუნდებით, ანა ბიზნეს სიახლეებიდან კი აი რა შემიძლია გითხრათ მეგობრებო. წელს საქართველოში ხორბლის გაზრდილი მოსავალი გვექნება და არის მოლოდინი, რომ მისი მოცულობა 296,000 ტონა იქნება. როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროს რეგიონთა коордиნაციის სამსახურის უფროსი ბატონი კერესელიძე, შალვა კერესელიძე BMG-სთან აცხადებს, ქვეყნის მასშტაბით წელს ხორბალი 90,000 ჰექტარზეა დათესილი და საპროგნოზო მოსავალი 300,000 ტონას მიაღწევს. ბოლო 3 წელიწადია ხორბლის დათესილი ფართობის მოცულობა იზრდება, რადგან 2015 წელს გვალვის შედეგად 16-17 წლებში ფერმერებმა კარგი მოსავალი მიიღეს, შესაბამისად ზრდიან წარმოებასაც აცხადებს ბატონი კერესელიძე. მისი თქმით, დღის მდგომარეობით კახეთის რეგიონში ხორბლის მოსავლის 90% აღებულია და გაბინავებულიც და დარჩენილია მცირე ფართობები მოსავლის აღება დაწყებულია შიდა ქართლში, მცხეთა-მთიანეთში, ქვემო ქართლში, აი რაც შეეხება სამცხე-ჯავახეთს კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, მოსავლის აღება ამ რეგიონში ტრადიციულად თვის ბოლოდან იწყება. მოსავლის აღება ქვეყნის მასშტაბით ჯამურად, მთლიანად აგვისტოსკენ დასრულდება. ეს რაც შეეხება თვითონ მოსავალს და მის დაბინავებას, თუმცა აი ამის შემდგომ იწყება ალბათ ყველაზე მთავარი, ვინ იქნება ამ ხორბლის და მოსავლის შემძენი. სამწუხაროდ ქართული წისქვილ კომბინატების დიდი იმედი მათი ფინანსური მდგომარეობის და მდგრადობის გამო მე პირადად ნამდვილად არ მაქვს, თან არც იმპორტირებულ ფქვილს უჩივით ბაზარზე, ასე რომ ეს თემაც ექნება ძალიან მნიშვნელოვნად და საფუძვლიანად მოსაკითხი BMG-ს. ჩემი ინფორმაციით, უმსხვილეს შემსყიდველებს შორის კომპანია ჩირინაც არის საზოგადოებისთვის ცნობილი BUBU-ს სახელით. აქ დაახლოებით თუ არ ვთქვი 10,000 ტონაზეა საუბარი, რასაც BUBU და რეზო ვაშაკიძე შეიძენენ. აი რა ბედი ეწევა დანარჩენს და ესეთ უხმოსავალს, მართლა ბარაკა. ამით აუცილებლად უნდა დავინტერესდეთ. ჩემი ინფორმაციით, ჩირინამ უკვე შეიძინა 6,500 ტონაზე მეტი. ისი აქვე გამახსენდა ჩინინაზე და უფრო BUBU-ზე. სანაციის პერიოდის შემდეგ, როცა BUBU-ს პროდუქცია დაუბრუნდა ბაზარს, კომპანიამ თითქმის გააორმაგა ექსპორტის მაჩვენებლები, განსაკუთრებით რეგიონში და საკმაოდ წონიანი წილით არის წარმოდგენილი იგივე აზერბაიჯანში. მე ხაზგასმულად ძალიან მახარებს და BUBU-ს მსგავსად მზად ვარ უკანასკნელ ამოსუნთქვამდე ვიყო მათი ლობისტი ექსპორტის და ახალი შესაძლებლობების ხარდამჭერი, თუმცა ჩემი ინფორმაციით კომპანიას საკმაოდ სერიოზული პრობლემები და შეფერხებები აქვს დედაქალაქში თბილისში დისტრიბუციის სხვადასხვა ლოკაციების, ადგილების თუ პუნქტების და ნებართვების გაცემის პროცედურებში. მე მინდა ვიფიქრო, რომ ეს არის მხოლოდ ერთ-ერთი იმ სერიად დაგანი გადაწყვეტილებების შეფერხებისა, რომლებიც ზოგადად მრავლად არის დედაქალაქის მენეჯმენტში და ასევე თითქმის ყველა ადგილობრივი თუ ფედერალური ხელისუფლების ყველა შტოში. იქნება მაქსიმალურად ლაკონური. ისეთი საჯარო მოხელე ან ინსტიტუცია, რომელიც ვერ იცავს ბალანსს ხელისუფლებას ან ბიზნეს ინტერესს შორის. არ არის პრობიზნესურად განწყობილი და არ უჭერს მხარს კერძო სექტორს და მთავარი ვერ იღებს გადაწყვეტილებებს. მისი ადგილი საჯარო სამსახურში არ არის. კომპანია, რომელსაც ბიუჯეტში ყოველწლიურად 18 მილიონ ლარზე მეტი შეაქვს, არის უამრავი სხვა პროექტის თანამონაწილე, იგივე ხორბლის შეძენა ჩირინას ტონაზე 430 ლარი უჯდება. მე მსურდა ამ თემაზე უფრო მეტი საუბარი ჩირინას დამფუძნებელთან, მას შემდეგ რაც ეს ინფორმაცია მოვიპოვე, თუმცა აღმოჩნდა, რომ ბატონი რევაზ ვაშაკიძე არ იმყოფება თბილისში და იმედია მისი ჩამოსვლისთვის მოვახერხებთ საუბარს სტუდიაში ამ თემაზეც და ზოგადად ბიზნესში მიმდინარე
ტენდენციებზეც. მე მგონი დროა ბიზნესი, რომელიც მთავრობისაგან ყურადღებას ითხოვს, ეს ცემენტის მწარმოებელი Heidelberg ცემენტია. კომპანიის გენერალური დირექტორი პარასკევს ელენე კვანჭელაშვილთან სტუმრობისას ამბობდა, რომ სიტუაცია საგანგებოა და მთავრობის რეაგირება საჭიროებენ. ასე რომ ეზოვა შეკიძე და ბიუბიუ არ არის ერთადერთი, ვინც წუხს ამ მიმდინარე პრობლემაზე და ჩვენ მასთანაც გვექნება საუბრის შესაძლებლობა. კიდევ ერთი სხვათა შორის ანალიტიკაში Heidelberg-ის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ რუსთავში უკვე მოუწიათ ერთი ღუმელის დახურვა, მომავალ კვირას კი იგივე შეიძლება მოხდეს კასპშიც. ისინი კონკრეტულ პრობლემაზე საუბრობენ და კონკრეტული ადრესატები ყავთ იმისათვის, რომ მათი პრობლემები მოგვარდეს. სხვათა შორის Heidelberg-ის გენდირექტორის მაგალითად Heidelberg-ის გენდირექტორს ანა მაგალითად მოყავს აზერბაიჯანი, რომელმაც იმპორტზე გადასახადი დააწესა და იქვე ამბობს, რომ სამწუხაროდ საქართველოს ღია და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ირანული ცემენტისთვის ეს კი ქმნის რეალობას, რომ Heidelberg-ი იძულებულია დაიხუროს არა თლიანად როგორც კომპანია, მან დახუროს გარკვეული წარმოებები, რადგან არ შეუძლიათ ამ ფასებით ოპერირება და მარტივია და სრულად ვიზიარებ, რომ კონკრეტული cash flow-ს პრობლემები წარმოექნება. ანუ უფრო მარტივად რომ ვთქვათ, 60 თვეში კომპანია შეიძლება ფინანსების გარეშე დარჩეს. მე მახსენდება არაერთი ეთერი ქონდა ამ თემაზე, თუმცა ბოლოს კომენტარი ბიზნეს ომბუდსმენმაც გააკეთა და თქვა, რომ ერთვება საქმეში რათა უშუალოს წარმოებას, მაგრამ იმავდროულად აღნიშნავდა, რომ ირანულ ცემენტს არ აქვს იმდენი იმხელაწილი ქართულ ბაზარზე, რომ მან რაიმე გავლენა მოახდინოს. ნუ გასაგებია, რომ ბიზნეს ომბუდსმენი და მისი აპარატი მხოლოდ კომუნიკაციის კარგი საშუალებაა და გადაწყვეტილების მიღებაში გარკვეულწილად მხოლოდ ფასილიტატორი, თუმცა მთავრობას აქამდე არ ეცალა და იდეაში ის არ წვყავდა. როცა იგივე მეტალურგებმა და ქართლის მმართველებმა კომპანიამ გააკეთეს აქცენტირება ალუმინის იმპორტზე, აი პარასკევსკი უკვე Heidelberg ცემენტმა პრესკონფერენციაც გამართა და თემაში ძალიან დეტალურად გაერკვა სალომე მეცხვარიშვილი და მე მინდა რომ საქმიანი დილის მაყურებელმა კიდევ ერთხელ ნახოს მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. 1300 ადამიანი სამსახურის დაკარგვის წინაშე დგას. ასეთია Heidelberg ცემენტის პროგნოზი. როგორც კომპანიაში აცხადებენ, ცემენტის ინდუსტრიას საფრთხე ირანული კლინკერის გამოემუქრება. მათი მტკიცებით, საქართველოში ირანული პროდუქცია ძალიან დაბალ დემპინგურ ფასად შემოდის. წარმოებლები აცხადებენ, რომ ირანს კლინკერის ჭარბი წარმოება აქვს, ამიტომ მისი ექსპორტი ნებისმიერ ფასად აწყობს. ასუბსიდირებს საექსპორტო პროდუქციას. სუბსიდიები ეხება როგორც ტრანსპორტს, ისე ენერგომატარებლებს, რაც არის ძირითადი დანახარჯი ცემენტის ინდუსტრიაში. შესაბამისად, მათ აქვთ საშუალება, რომ თვითღირებულებაზე ნაკლებად მოახვედრონ მათი პროდუქცია საქართველოში, რაც ანგრევს ქართულ ინდუსტრიას. არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, Heidelberg ცემენტი 1 აგვისტოს კიდევ ერთი ღუმელის გაჩერებას აპირებს და თუ მდგომარეობა არ გამოსწორდა, წლის ბოლომდე კომპანია გაკოტრების საფრთხის წინაშე აღმოჩნდება. ირანის დემპინგურმა ფასებმა ბოლო 6 კვირის განმავლობაში გვაიძულა დაგვეწყო ჩვენი ღუმელების დახურვის სამუშაოები. ისინი ბაზარზე დემპინგური ფასით შემოდიან და ეს ყველაფერი არ არის. პრობლემა კიდევ უფრო ღრმაა და ბოლო 5-6 წელს უკავშირდება. საქმე ისაა, რომ საქართველოს არასამართლიანი ვაჭრობის პრინციპები აქვს რეგიონში. აქ ყველა ახორციელებს იმპორტს დამატებითი გადასახადების გარეშე. ქართული ცემენტის ინდუსტრიას კი ამ პირობით ექსპორტის საშუალება მეზობელ ქვეყნებში არ აქვს, რადგან მათ ბაზრის დამცავი ღონისძიებები აქვთ. ცემენტის კომპანიები ხაზს უსვამენ, რომ ბაზარზე შემოსული ცემენტის ხარისხის კონტროლი არ ხდება, რაც სერიოზულ საფრთხეებს ქმნის. ისინი მთავრობას ანტიდემპინგური კანონის ამოქმედებისკენ მოუწოდებენ. ქართული ბიზნესის ნაწილი ამ კანონმდებლობის შემოღებას წლებია ითხოვს, თუმცა ეკონომისტები მიიჩნევენ, რომ საქართველოს მსგავს ეკონომიკაში ამ კანონის შემოღება უარყოფითად იმუშავებს. არის რომ ირანში ბევრი წარმოებაა, რომელიც ვერ ახდენენ ისინი რეალიზაციას და ცდილობენ, რომ საქართველოში შემოიტანონ საერთოდ ასე ვთქვათ ნოლზე გასვლას ნებისმიერ ფასად ზათარიან, რომ მათ მოახდინონ ამის რეალიზაცია. თუ ესე არის, ცხადია ქართულმა მხარემ ამით უნდა
ასე ვთქვათ, კი არ ისარგებლოს, მაგრამ უნდა დააწესოს აქციზი. რეალურად ანტიდემპინგური კანონის მიღება ნიშნავს, რომ მოსახლეობას მძიმე ფინანსურ ტვირთად დააწუება ეს კანონი, ხოლო ბაზარზე მოქმედ, ადგილობრივ ბაზარზე მოქმედ მონოპოლისტ კომპანიებს შეუქმნის სასათბურე პირობებს. როგორც აღმოჩნდა საკითხის საქმის კურსია ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი. ირაკლი ლექვინაძე ამბობს, რომ მისთვის პრობლემების შესახებ ცნობილია, თუმცა დემპინგის გამოკვლევა მარტივი არ არის და ამას შესაბამისი დრო და რესურსი სჭირდება. კომპანიის წუხილები გასაგებია, მაგრამ ბაზარზე არ ხდება ისეთი დრამატული ვითარება, რომელიც შეიძლება ერთ შეხედვით იქნას დახატული, თუმცა კომპანიის წუხილის გაზიარების ნაწილში მნიშვნელოვანია ის, რომ სახელმწიფო უწყებების მხრიდან გაძლიერებული იქნას კონტროლი, რადგანაც ხარისხის შესაბამისობა იქნას გადამოწმებული, რომ უხარისხო პროდუქცია ან შეუსაბამო პროდუქცია არ მოხდეს ქართულ ბაზარზე. როგორი იქნება ახალი პრემიერის დამოკიდებულება ანტიდემპინგურ კანონმდებლობასთან დაკავშირებით, ჯერ მთლად ნათელი არ არის, თუმცა მამუკა ბახტაძემ პარლამენტში გამოსვლისას განაცხადა, რომ ის მაქსიმალურად მხარს დაუჭერს ქართულ კომპანიებს, რომ არ დაიჩაგრონ არასწორი თამაშის წესების გამო. კარგი, აღარ მინდა ამასთან დაკავშირებით კომენტარი, მით უმეტეს წინ კიდევ საკმაოდ საინტერესო 4 ეთერი გველის საქმიანი დილის და უამრავი სხვა BMG-ის ეთერის სახით. მოდი მანამდე ვნახოთ კიდევ ვინ იქნება დღევანდელი საქმიანი დილის სპიკერი და რა თემებით გავშთით. 30 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ სტუმარი გიორგი ისაკაძე, რამაზ გერლიანი, მათე გარდავა, ქეთევან კრიალაშვილი, გოგა თირქია, გიორგი ჩიხრაძე, გიორგი ბალანჩივაძე, ელენე ჩომახიძის სტუმარი რუსკა ჭყუასელი იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. ბიოპროდუქტის მწარმოებელი ქვეყნის სტატუსისთვის პრემიერმა სოფლის მეურნეობაში ყველაზე დაბალი გადასახადები დაანონსა. კურორტ ბახმაროს განვითარებისთვის კომპანია ბახმარო მეტ სიმაღლეებზე, აი ესეთი კამპანია დაიწყო, კამპანია ბახმარო მეტ სიმაღლეებზე. ანაკლიის ღრმაწლოვან პორტთან მისასვლელი ინფრასტრუქტურის მშენებლობისთვის გამოცხადებული ტენდერი კვლავ კითხვის ნიშნის ქვეშაა. და ეს არ არის ცხადია ყველაფერი, დანარჩენისთვის უკვე ანა ლაპიაშვილის გამგებლობაში გადადის ბიზნესზე და ეკონომიკაზე არსებული ინფორმაციების და სიახლეების თავარი კოლაჟი, რომელსაც 30 ივლისს სწორედ ანა შემოგთავაზებთ. და სულ რამდენიმე წამში უკვე პირველი კოლაჟი თვითონ გიორგი საქმიანიძის მაყურებლისთვის წარმოდგენლები დაგველოდოთ. პრემიერ-მინისტრმა ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე დაბალი გადასახადი სოფლის მეურნეობის სექტორში დაანონსა. ინიციატივის შესახებ მამუკა ბახტაძემ ახალი გარემოს დაცვითი პოლიტიკის პრეზენტაციაზე ისაუბრა და თქვა, რომ პირველი ნაბიჯები ამ მიმართულებით გადადგმულია და გარკვეული შეღავათები ნატურალური რძის პროდუქტების მწარმოებლებს უწესდებათ. მისივე თქმით, ის არ ეთანხმება ოპონენტების მოსაზრებას, რომ სოფლის მეურნეობაში უამრავი თანხაა დახარჯული, მაგრამ სექტორი არამომგებიანია. ბახტაძე ამბობს, რომ საქართველოს ბიოპროდუქტის მწარმოებელი ქვეყანა უნდა გახდეს და ამისთვის მთავრობა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას იწყებს. პოლიტიკის მთავარი ფოკუსი გახლავთ საქართველოს გახდება ძალიან მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ეგრეთ წოდებული ბიოპროდუქტის მწარმოებელი ქვეყანა. ჩვენ უკვე დავიწყეთ ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა. საქართველოში იქნება ერთ-ერთი ყველაზე დაბალი გადასახადები სოფლის მეურნეობაში, სადაც ჩვენ აქცენტს გავაკეთებთ სწორედ ბიოლოგიურად სუფთა ეკოლოგიური პროდუქტის წარმოებაში. პრემიერმა ავტოსატრანსპორტო საშუალებებში გამონაბოლქვის შემოწმებისას მოთხოვნების გამკაცრებაც დაანონსა. მწვანე ეკონომიკის პოლიტიკის პრეზენტაციისას მან თქვა, რომ ბენზინისა და დიზელში დამაბინძურებელი ნივთიერებების ნორმა ევროპულ სტანდარტებს უახლოეს მომავალში აუცილებლად დაუახლოვდება. ჩვენი მთავრობის ხედვას გარემოს დაცვის პოლიტიკასთან დაკავშირებით პირველი რიგის ამოცანად მიგვაჩნია. კურორტ ბახმაროს განვითარებისათვის კი კამპანია ბახმარო მეტ სიმაღლეებზე დაიწყო. პროგრამის ინიციატორის ლანჩხუთი ჯოხატაურის მაჟორიტარი დეპუტატის განცხადებით, ამ კამპანიის მიზანია კურორტის ახალი განსხვავებული და გამორჩეული ბრენდინგის შექმნა, სტრატეგიული გეგმის შემუშავება, ტურისტული პოტენციალის ათვისებისათვის, პრიორიტეტების მიხედვით ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და კურორტის სრული კეთილმოწყობა. პარლამენტის წევრი ყველა დაინტერესებულ ადამიანს, ვისაც
სურს წვრილი შეიტანოს ბახმაროს, როგორც ტურისტულ რეკრეაციული რესურსის გონივრულ განვითარებაში ამ კამპანიის სამუშაო ჯგუფში იწვევს. ოქტომბრის ბოლოს კი თუშეთში სასტუმრო სამზეო გაიხსნება. კომპანია რედიქში ვარაუდობენ, რომ თუ ამ მიდმა ხელი არ შეუშალოთ, სასტუმროს მშენებლობა საავადმყოფოდ სწორედ ამ პერიოდისთვის დასრულდება. სასტუმრო 200 ადამიანზეა ჯამში გათვლილი და მასში 6 მილიონ ლარამდე ინვესტიცია ჩაიდო. სამზეო ცნობილი ამერიკული ბრენდის Preferred Hotel Group-ის ქოლგის ქვეშ ფუნქციონირებს, რომელიც მსოფლიოში 650-მდე ეგზოტიკურ ბუტიკური ტიპის სასტუმროს აერთიანებს. თავად სასტუმროს განსაკუთრებულობა კი ის არის, რომ 100%-ით ენერგოეფექტური სისტემებით არის აღჭურვილი, კერძოდ ელექტროენერგია, ცხელი წყალი და სასტუმროს გათბობა იქნება განახლებადი ენერგიებით მიღებული. სასტუმროს სახურავზე მზის პანელები დამონტაჟდება, ცხელი წყალი და გათბობა კი ძვირადღირებული საქვაბე სისტემებიდან იქნება უზრუნველყოფილი. 2018 წლის 6 თვის მონაცემებით საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა რაოდენობა 2017 წლის ამავე პერიოდთან შედარებით 16%-ით გაიზარდა და 372,220 შეადგინა. მათ შორის 59% არის ადგილობრივი, ხოლო 41% უცხოელი. 2018 წლის 6 თვის მონაცემებით ყველაზე მეტი ვიზიტორი სტუმრობდა პრომეთეს მღვიმეს, მარტვილის კანიონს, ყაზბეგის ეროვნულ პარკს, თბილისის ეროვნულ პარკს და სათაფლიას. 2017 წელს სხვათა შორის 4 დაცულ ტერიტორიაზე შესვლის ბილეთებზე ფასები გაიზარდა, რასაც როგორც საქართველოს დაცული ტერიტორიების სააგენტოში განმარტავენ, ვიზიტორთა რაოდენობის შემცირება არ მოჰყოლია. კომპანია ჯორჯიან მანგანეზმა კი ჭიათურაში მდინარე ყვირილაზე დამცავი კედელი მოაწყო. კომპანიის გარემოს დაცვის დირექტორმა ირაკლი ნოზაძემ თქვა, რომ სანაყაროზე მდებარე აგლომერატი მდინარის ადიდებისას მის დაბინძურებას იწვევდა და მისი განმარტებით ამჟამად ეს პრობლემა გადაჭრილია, მსგავსი შემთხვევები კი ვეღარ განმეორდება. ქვეშეთი კობის გზის მონაკვეთის მშენებლობაზე წინა საკვალიფიკაციო შერჩევისათვის განაცხადების მიღება დასრულებულია. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით წინა საკვალიფიკაციო ეტაპზე განაცხადი ჯამში 24 კომპანიამ წარმოადგინა, მათ შორის ინტერესი გამოხატეს ისეთმა კომპანიებმაც, რომლებსაც გზების დეპარტამენტის ტენდერში მონაწილეობა ამ დრომდე არ ჰქონდათ მიღებული. ქვეშეთი კობის გზის მონაკვეთი სატრანზიტო მნიშვნელობის ჩრდილო-სამხრეთის დერეფნის ნაწილია და ორზოლიანი ასფალტ-ბეტონის გზის დაგეგმილი, ასევე 5 გვირაბის მშენებლობა და 6 ხიდის. განახლებული საავტომობილო გზების ქსელის გაზრდის სატრანსპორტო გადაზიდვებს და თავის მხრივ ხელშეუწყობს ეკონომიკისა და ტურიზმის განვითარებას, განმარტავენ უწყებაში. ანაკლიის ღრმაწყლოვან პორტთან მისასვლელი ინფრასტრუქტურის მშენებლობისათვის გამოცხადებული ტენდერი კი ისევ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. იტალიური კომპანია ANAS International Enterprise, რომლის დისკვალიფიკაციაც მოხდა, სატენდერო კომისიას დავების საბჭოში უჩივის და ტენდერის საერთოდ გაუქმებას მოითხოვს. კომისიამ მრავალკვირიანი განხილვის შემდეგ კომპანიას დოკუმენტაციის თარგმანები და სპეციალისტების გამოცდილება დაუწუნა, რასაც იტალიურმა კომპანიამ საჩივრით უპასუხა. დაწუნებულ სპეციალისტებს შორის გეოტექნიკოსი, ჰიდროლოგი, საგზაო და სატელეკომუნიკაციო სისტემის ინჟინერებიც მოხვდნენ, თუმცა კომპანია საჩივარში კატეგორიულად გამორიცხავს ამ ბრალდებას და აღნიშნავს, რომ 4 მათგანს მოთხოვნილ კრიტერიუმებზე მაღალი კვალიფიკაცია აქვს. მსახიობებს კი შესაძლოა სპექტაკლის მიმდინარეობის დროს მოწევის უფლება მისცენ. ეს რეკომენდაცია ჯანდაცვის და სოციალური კომიტეტის მხრიდან არის გაცემული. შესაძლოა დაწესდეს თამბაქოს მოწევის დაშვება მსახიობის შემსრულებლის მიერ სპექტაკლის ან თეატრალური წარმოდგენის მიმდინარეობის დროს მხოლოდ რეჟისორის ჩანაფიქრის განხორციელების მიზნით. ამასთან სპექტაკლს ან თეატრალური წარმოდგენის მიმდინარეობის წინ მაყურებელს უნდა მიეწოდოს ინფორმაცია თამბაქოს ნაწარმის მავნე ზემოქმედების თაობაზე და უნდა შეიქმნას ფორმალური მექანიზმი, რომელიც უზრუნველყოფს თეატრის მიერ დასაბუთებას, რომ თამბაქოს მოწევა სცენაზე არის მხატვრული ჩანაფიქრის აუცილებელი ნაწილი. აი ასე არის ჩანაწერი კომიტეტის რეკომენდაციაში გაკეთებული. აქვე მოცემულია სხვა რეკომენდაციებიც, მათ შორის კომიტეტი მიიჩნევს, რომ უნდა დაზუსტდეს ფიზიკური პირის პასუხისმგებლობის საკითხი კანონით აკრძალულ დახურულ სივრცეში თამბაქოს მოწევასთან დაკავშირებით. ზაღლისა და კატის ყოლის წესების დარღვევისათვის კი 2017 წლის განმავლობაში 485 ფიზიკური და იურიდიული პირია დაჯარიმებული. ჩვენი ინფორმაციით, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროსგან გამოვითხოვეთ, ამ სტატისტიკის თანახმად 2017 წელს სულ 515 ფაქტია დაფიქსირებული და დაჯარიმებულმა პირებმა წესების დარღვევისათვის ბიუჯეტში ჯამში 5326 ლარი გადაიხადეს.
შაბათს ბერი ანდრიას ფონდის ორგანიზებით დაარსებიდან 8 წლის აღსანიშნავი ღონისძიება შედგა, სადაც არსებული და სამომავლო პროექტების პრეზენტაცია გაიმართა. თეატრალიზებული წარმოდგენა იყო ასევე დამსწრეებისათვის იქ ორგანიზებული. დეტალებს კი ლევან თაღიაშვილი მოგვიყვება. 28 ივლისს სასტუმრო ბილტმორში ბერი ანდრიას სახელობის საქველმოქმედო ფონდის ორგანიზებით დაარსებიდან 8 წლის აღსანიშნავი საქველმოქმედო ღონისძიება გაიმართა, სადაც ფონდის საქმიანობა შეჯამდა და სტუმრებს სამომავლო გეგმები და მიმართულებები გააცნეს. ბერი ანდრიას სახელობის ფონდი 8 წლის გახდა. დღევანდელი დაბადების დღე ცოტა რაღაც სხვანაირად ავღნიშნეთ. ავღნიშნეთ ორი პროექტის წარდგინებით. პირველი არის ბერი ანდრიას ჩანახატები 10-15 წლის ასაკში, რასაც წერდა, გამოვეცით წიგნად, სიკეთის საგალობელი ქვია ამ ჩანახატების კრებულს. საზოგადოების თანადგომა ძალიან მნიშვნელოვანი არის. დღევანდელი საღამო თვითონ ბავშვების მოფიქრებული არის და მათ უმეტესი ნაწილი დღევანდელი ღონისძიების მიუძღვნეს ბერი ანდრიას. მათი გადაწყვეტილება ესეთი იყო და მათ თქვეს, რომ ბერი ანდრია ჩვენ შეგვეწევა და ძალიან მალე საზოგადოებასთან ერთად ჩვენ ავაშენებთ ბედნიერ სახლს, სადაც ბევრ სიცოცხლეს გადავარჩენთ. ღონისძიებაზე ბერი ანდრიას ჩანახატების კრებულის, სიკეთის საგალობელის თეატრალიზებული წარდგენა და პროექტ დარგეხე დადე აგური გადაარჩინეს სიცოცხლის პრეზენტაციაც გაიმართა, რომლის მიხედვითაც ყოველი ახალშობილი ქველმოქმედი ხდება. მშობლების სურვილით დაირგვება ხე ბავშვის სახელით და სიმსივნით დაავადებული ბავშვებისთვის მშენებარე სარეაბილიტაციო ცენტრში ემატება ერთი აგური. ნოვასთა ბერი ანდრიას ფონდის მეგობრობა 6 წლის წინ დაიწყო. ფონდი დღეს 8 წლის გახდა. მანამდე ჩვენ არ ვიცოდით ამ ფონდის არსებობის შესახებ. შემთხვევით აღმოვაჩინეთ, ვესტუმრეთ დილღომში სახლში, სადაც ქირი ცხოვრობენ ამ დროისთვის ეს ბავშვები და მას შემდეგ ჩვენი მეგობრობა მუდმივად გრძელდება. ხშირად ყოფილა მომენტი, რომ გიფიქრე, რომ მოდი ახლა მოვიკითხოთ ბერი ანდრიას ფონდი და აღმოჩენილა, რომ თურმე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ყოფილა იმ მომენტში ჩვენი დახმარება ამ ბავშვებისთვის. ბერი ანდრიას ფონდს პატარა სიურპრიზი მოუმზადეთ დღეს. ჩვენ დავუმზადეთ შესაწირი ყუთები, რომლებიც ამ დრომდე არ ქონია. ბერი ანდრიას ფონდს შესაწირი ყუთები განთავსდება მთელი საქართველოს მასშტაბით. წარდგენის შემდეგ ფონდმა და სამშობიარო კლინიკებმა მემორანდუმი გააფორმეს და სამომავლო გეგმებიც დასახეს. პრეზენტაცია საპატრიარქოს, სამთავრობო და არასამთავრობო სექტორის და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ამ სიუჟეტის ავტორი ლევან თაღიაშვილი იყო და სეზონის ბოლო ორშაბათს, სატელევიზიო სეზონის ბოლო ორშაბათს კიდევ ერთხელ უნდა მიმოვიხილოთ საქართველოს საფონდო ბირჟა. ლევანი უკვე ჩვენთან ერთად არის, ის უფრო აქტიურად დაგამახსოვრებთ ამ და სხვა თემებით თავს მომავალი სეზონიდან. და სწორედ მისგან ველით განახლებულ ინფორმაციას მე მაინც იმედის ნაპერწკლით შევაღადებ ყველა ღმერთს ეკონომიკისას და აგერ თავად ლევანსაც. ლევან, აი ამ ბოლო კვირა მაინც ხო არ იყო ნაყოფიერი საქართველოს საფონდო ბირჟისთვის? სამწუხაროდ ბოლო შაბათსაც არ მაქვს თქვენთვის ძალიან კარგი ინფორმაცია. სავაჭრო სესიების დროს ლარში მხოლოდ Liberty Bank-მა დადო გარიგებები, რომელთა ღირებულება სულ რაღაც 98 ლარი იყო 2600-ზე მეტი აქციის გასხვისების შემდეგ. დოლარში შედარებით უკეთესი სიტუაცია გვაქვს M კვადრატი უძრავი ქონების წყალობით, რომელმაც 19 აქცია გაყიდა თითო $1045 და შესაბამისად $19000-ზე მეტი გამოიმუშავა. რაც შეეხება არასაბიჯო გარიგებებს, იმედები ბოლო კვირასაც გაგვიცრუა მან და არც ერთი გარიგება არც დოლარში და არც ეროვნულ ვალუტაში არ შემოგთავაზა სამწუხაროდ. ლევან, გავიგე. და გასაგებიც არის, რომ გარიგებებში ეს მავნე ტრადიცია არ დარღვეულა. კარგი, თავად კომპანიებში თუ განხორციელდა რაიმე მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც შენი მხრიდან აღნიშნვის ღირსია? სამწუხაროდ ასეთი ცვლილებაც არ გქონია, ამიტომ მომიწევს ისე უცხოურ საფონდო ბირჟებზე გაუმახვილო ყურადღება. მაყურებელს ვეთქვი, რომ მხოლოდ ერთ დღეში Facebook-მა Bloomberg-ის მონაცემებით NASDAQ-ის საფონდო ბირჟაზე $120 მილიარდზე მეტი დაკარგა. თუმცა მისი ღირებულება ამჟამად $624 მილიარდზე მეტ შეადგენს, ამიტომ სულ არაფრის ქონას ვფიქრობ, ჯობია გქონდეს განვითარებული კაპიტალის ბაზარი და დავკარგოთ 120 მილიარდი, მაგრამ გქონდეს ისეთი კომპანია, როგორიც Facebook-ია. წინა კვირას მაყურებელს დავპირდი, რომ საქართველოს საფონდო ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაცია
ინფორმაციის ახალ მონაცემებს გავაცნობდი, თუმცა ის ჯერჯერობით კვლავ არ გამოქვეყნებულა ოფიციალურ ვებგვერდზე. უკვე ხვალ 31 ივლისს გახდება ჩვენთვის ცნობილი და სატელევიზიო ეთერში თუ არა, BM.GZ-ზე მაინც შეიძლება ჩვენს ერთგულ მაყურებელს და საფონდო ბირჟის კომაგს გაეცნოს ამ მონაცემს. მანამდე ძველ რიცხვებს შეგახსენებთ, რომელიც 2 მილიარდ 440 მილიონი ლარია. ბირჟის ინდექსი JSX კი სამწუხაროდ კვლავ შემცირდა და 156 პუნქტიდან 151-მდე ჩამოვიდა. ასეთი იყო სეზონის ბოლო საქართველოს საფონდო ბირჟის მიმოხილვა. ახალი სეზონიდან ცხადია კიდევ უფრო მეტ ყურადღებას დავუთმობთ ამ თემას და იმედია მაყურებლის ინტერესიც გაიზრდება. მაყურებლის ინტერესი არის ამ თემის მიმართ, მთავარია ბირჟა გააქტიურდეს და მან ვაჭრობები და მისი მოცულობები გაიზარდოს. მადლობა ლევანს. ვინასვლებთ ამინდის პროგნოზისკენ, ანა გაგვაცნობს სულ რამდენიმე წამში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტო დღესაც ხელდღეს გვპირდება და გვეუბნებიან, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი შედარებით გრილი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი და დასავლეთ საქართველოში საღამო საათებში ზოგან შესაძლოა იყოს მცირე წვიმა ელჭექით, იქ როლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც. აი სოხუმში მცირე ნალექია ნავარაუდები და 33 გრადუსი დღის განმავლობაში, ბათუმში საღამოსაც იწვიმებს და 32 გრადუსი იქნება, ქობულეთში შესაძლოა იყოს დღის მეორე ნახევარში მცირე წვიმა და აქ მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 31 გრადუსი, ბათუმშიც ანალოგიურად, თუმცა აქ 34 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისშიც საღამოს წვიმას ელოდებიან და ტემპერატურული მაჩვენებელი მაქსიმუმ 35 გრადუსს მიაღწევს, ზუგდიდში იქნება 33 გრადუსი, ოზურგეთში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და 34 გრადუსი დაფიქსირდება, ონში 33, გორში 36, ცხინვალში 35 და მარნეულში 37, რუსთავში 39 გრადუსია მოსალოდნელი, ახალციხეში 35, ბორჯომში 36, ბაკურიანში 27, ახალქალაქში 28, სტეფანწმინდაში ყველაზე მეტად გრილად აქ 26 გრადუსი იქნება, თელავში 37 გრადუსს აღწევს ტემპერატურა და თბილისს რაც შეეხება, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის მაინც დღე, ცვალებადი მიმართულების ქარსაც უნდა ველოდოთ და ტემპერატურის რა გითხრათ 38 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში. სულ რამდენიმე წუთში ანასთან ერთად უმოსპინძლებ არც მეტი არც ნაკლები გიორგი ისაკაძეს, რომელიც 100-ჯერ და 1000-ჯერ უკეთესია ვიდრე თქვენი მონამორჩილი და თუ რატომ, ამაში რამდენიმე წუთში დარწმუნდებით. რეკლამის დრო არის TV პირველზე, მეტი შემოსავალი BMG-ს და TV პირველს და იმოდროულად ნახეთ გიორგის გარდა კიდევ ვის უმოსპინძლებთ 30 ივლისის საქმიანი დილის სტუდიაში. 30 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ სტუმარი გიორგი ისაკაძე, რამაზ გერლიანი, მათე გარდავა, ქეთევან კრიალაშვილი, გოგა თირქია, გიორგი ჩიხრაძე, გიორგი ბალანჩივაძე, ელენე ჩომახიძის სტუმარი რუსკა ჭყუასელი იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. რეკლამის შემდეგ არც მეტი არც ნაკლები საქმიანი დილა ორი გიორგი ისაკაძით დაბრუნდა. თქვენთვის კარგად ნაცნობი იმერელი გიორგი ისაკაძე და საქმიანი დილისთვის ახალი რაჭველი გიორგი ისაკაძე სტუდიაში მისი რაჭული ბიზნესის მიზეზით გსტუმრობს. გიორგი ამბროლაურის რაიონის სოფელ კრიხში საქართველოში პირველი გლემპინგ კოტეჯი გახსნა. ძალიან რომ არ დაგამბნით, სხვანაირად ვერ განმარტავთ რან როგორ შეიძლებოდა. ძალიან რომ არ დავაბნეთ ჩვენი მაყურებელი, გლემპინგის განმარტება უნდა უთხრათ. ეს არის გლამურული კემპინგი, ადგილი, სადაც ბუნება და კომფორტი ხვდება ერთმანეთს. ვიდრე მსოფლიოში სასტუმროების ონლაინ ჯავშნის ერთ-ერთ ყველაზე დიდ საიტზე booking.com-ზე მის დაჯავშნას გადაწყვეტს, ჯერ გიორგი ისაკაძეს გაგაცნობ და მის მიზნებზე სულ ცოტა მეც თავად მოგყვება. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. მადლობა გიორგი. რაც იმ მას შემდეგ რაც გამოჩნდა პირველი გლემპინგ კოტეჯი ქსელში, მე მირეკავდნენ რომ არიქა რაიმე ახალი ბიზნესი ხო არ დაიწყე და ჩვენც გვაინტერესებს და გითხარით ცოტა მეტიო, იმდენი ბარაკა შენ და შენს ოჯახს, მაგრამ დარწმუნებული ვარ რაღაცა ზარებს ჩემთან დაკავშირებითაც მიიღეთ. თქვენი მეგობრებისგან მევღებულობდი ზარებს საწყობას ცდილობდნენ აგვისტოს დატვირთულ სეზონზე. აგვიშვი შეგვიშვი კოტეჯშიო. კი ბატონო, კი ბატონო. მოყევი ამბავი, ძალიან მაგარი ამბავი,
ფანტასტიკური მომავლით მე ესე ვთვლი და თუ რატო ვთვლი ამაზე ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მინდა რომ სულ დასაწყისიდან დავიწყოთ. საიდან წამოვიდა ეს იდეა? კი ბატონო, კრიხი არის ჩემი მშობლიური მხარე მოკლედ და მინდოდა რაღაცა იდეაში ისაკაძეები უფრო მუხლია? კი ბატონო, მუხლია, მუხლი. სოფელი მუხლი, კი ბატონო. ხო და მინდოდა რაღაცა კრიხის განვითარების რაღაცა გეგმა შემოშევინა, ასე ვთქვათ და რაღაცა განსხვავებული ვარ შემეთავაზებინა, ისე ცოტა გამიჭირდებოდა და ვიფიქრე სადღაც 1-2 წელი ვამუშავებდით ამ გეგმას და ბოლო-ბოლო მივიღეთ ესეთი პროდუქტი. როგორ შეიძლება კარავში ცხოვრება იყოს კომფორტული და რანაირად გადაწყვეტეთ, რომ ესენი ერთმანეთთან დაკავშირებინათ? თუმცა გადავალ შემდეგ ეტაპზე რა ეს ჯერ მხოლოდ რამდენიმე ადამიანის განთავსების შესაძლებლობას იძლევა და მომავალში შესაძლებლად, მაგრამ მაინც იდეა 2 წლის განმავლობაში მუშავდებოდა, რატომ გაწყვეტ, რომ კარავი კომფორტული შეიძლება იყოს, ან როგორ შეიძლება იყოს საერთოდ? თლათ ჩემი მოფიქრება არ არის ეს სოფლიო პრაქტიკა უკვე გლემპინგს რაც შეეხება. არის მრავალნაირი გადაწყვეტა გლემპინგის, ერთ-ერთი მათ შორის არის ესეთი კაროების, კომფორტული კაროების და რავი შესაძლებელია კი. რას მოიცავს ეს კომფორტი? აბსოლუტურად ყველაფერს რაც შეიძლება შეგხვდეთ მაღალი დონის სასტუმროში. ანუ ფაქტიურად ანალოგია ამ ყველაფერისა თავიდან ბოლომდე. კარგი. როდის დაიწყე, როდის ამოქოქე, მოდი ესე იმას ვქნათ და რეალურად რა სეზონურობას უყურებს ეს, ვთქვათ, კრიხის სუფთა მეტეოროლოგიური პირობებიდან გამომდინარე. შევეცდებით რომ მთელი წლის სეზონზე არის ამის შესაძლებლობა. არის პრაქტიკა სოფლიოში და ჩვენ შევეცდებით ზამთრის სეზონზეც გავაგრძელოთ მუშაობა. თუმცა გვიან შემოდგომამდე უკვე ამ პირობებშიც შეიძლება. არ არის დიდი ხანი, ხო, რაც პირველი სტუმრები მიიღეთ? არა, დაახლოებით 1 თვეა რაც ვგულობ სტუმრებს. და აქტიური დატვირთვით არის უკვე? კი ბატონო, სოციალურ ქსელში რაც გავცელდა მოკლედ ჩვენ შესახებ ინფორმაცია, 3 დღეში ფაქტობრივად მთელი სეზონი დაიჯავშნა. ანუ ეხლა შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით სექტემბრის ბოლომდეა დაჯავშნული, გიორგი? სექტემბრის ბოლომდე არც ერთ დღე არ აქვს თავისუფალ. რამდენი ადამიანის დატევის შესაძლებლობას იძლევა ეს კარავი? 4 ადამიანი ეტევა თითოეულ კარავში. გაქვთ სულ 2 კარავი, ხო ჯერჯერობით? რამდენი დაგჭირდათ ინვესტიცია იმისთვის, რომ ეს 2 კარავი გაეკეთებინათ? თითოეული კარავი დაახლოებით იგივე ჯდება, რაც ჩვეულებრივი კოტეჯი რომ გააკეთოთ თქვა ხის. კოტეჯის ხო მაინც კი მესმის, ახლა გისმენ ჩვენ და ანას, მაგრამ ეს ხო კოტეჯია იდეაში რა, ანუ არა მყარი კედლებით, როგორც ხვდები ფოტოებიდან, ეს უფრო კარვის რითი უზრუნველყოფ მკაცრ კლიმატურ პირობებში? სიცივეს გულისხმობს ანუ. სიცივეს ამ შემთხვევაში იგივე პირობებს, როგორც ბრძანებ, რომ სასტუმროს პირობებისგან და კომფორტისგან არ იქნება კრიხის ლოკაცია გამორჩეული. კი ბატონო, მცირედ განსხვავება რა თქმა უნდა იქნება მაინც სასტუმროსგან და არც არის ეს არ არის პრეტენზია რომ სასტუმრო არის გლემპინგი, თავის მომხმარებელი ყავს ამას. მაგრამ ზამთარსაც ხდება დათბუნება უკვე ამ კარვის, იზოლაცია უკეთდება შიგნიდან, თქო იზოლაცია და ხდება ღუმლის დადგმა და ასე რომ ანუ არ გჭირდებათ რომ ზამთარში დაშალოთ რეალურად ეს ინფრასტრუქტურა. ზამთარს თვალს შუალები უძლებს. მომავალში გეგმავთ თუ არა გაფართოებას მithumetes თუ ასეთი დატვირთული არის და დაგჭირდათ თუ არა იგივე მიწასთან დაკავშირებით ან იჯარის გაფორმება, საცის დადგით თუ ეს არ ითხოვს ჩვენი კანონი ამ ყველაფერს? მიწა საკუთარია. კი ბატონო. ამ ხრივ პრობლემა არ ყოფილა, გაფართოება აუცილებლად. კოტეჯი კარავი საკუთარი. კი, ადგილზეც გავფართოვდებით და სხვა ლოკაციებიც აუცილებლად ქსელებით გაკეთდება პატარა მთელი საქართველოს მასშტაბით. გლემპინგზე ამ მოდელზე გიორგი ფიქრისას საქართველოში არის მისი ანალოგი? თუ ეს პირველია? არა, მე როგორც ვიცი არ არის. ხო, იმიტომ რომ მეც არ გამეგია. აი რა დანახარც ითხოვს გარდა იმისა, რომ პირველადი თქვა გარკვეული რაღაც თანხა დაგჭირდათ იმისთვის, რომ შეგეძინათ, აგეწყოთ, მოგეწყოთ და ასე შემდეგ. ჭირდება თუ არა მას ადმინისტრატორი, ჭირდება თუ არა სხვა. აი რა პრინციპით შეიძლება რომ ადამიანმა მე დავაანონსო, რომ booking.com-დან არის უკვე შესაძლებელი მის დაჯავშნა, მაგრამ რა პროცედურებიდან გაირსხა, რა ჭაში ჩასვლა ხო არ არის უცებ სადღაც მისამართი, იქ არც გადანომრილია, მე მგონი ეს მარტივად ვერ მიაგნებენ. როგორ ხდება ეს პროცესი? მართლა ჯერჯერობით მცირე რესურსებით ოჯახის პირობებში ვახერხებთ, იმიტომ რომ ორია და ბევრი იმას ვერ აიტანს, ასე ვთქვათ, ვერ მომსახურე პერსონაჟს დატვირთვა. არც საჭიროებს იდეას. არც საჭიროებს, კი ბატონო და შემდეგ როცა გავფართოვდებით, უკვე რა თქმა უნდა შეგვემატება
საქმიანი დილაში გიორგი ისაკაძის სტუმრობის შემდეგ იმის გათვალისწინებით რომ სექტემბრის ბოლომდე არის ყველა ჯავშანი რა ეფექტს უნდა ველოდე არ ვიცი აი რომ გადაურეკავ თქვა ერთ კვირაში რომ გაგიცნო მაყურებელმა რა უნდა იყოს რომ თქვა ოქტომბერი გადაიჯავშნა ამისთვის მზად არის უკვე ან დათმუნებას მოასწრებს თქვენ ამ ზამთრის სეზონისათვის კი ბატონო აუცილებლად ანუ თქვენ უკვე 2018-დანვე გეგმავთ რომ ზამთრის სეზონისათვის იყოს ყველაფერი ეს ასე ვთქვათ ფაქტიურად ტესტირების რეჟიმიც გამოდის და აუცილებლად უნდა მოვსინჯოთ რა იქნება როგორ იქნება რომ შემდეგ უკვე როდესაც გავფართოვდებით საფიყოთ გამოწვევებისთვის ტესტირების რეჟიმი ახსენე და ერთი თვის აწ უკვე ნამუშევარი რა უკავშირი მიიღე სტუმრებისგან კლიენტებისგან რომლებიც უკვე სტუმრობდნენ კრიხს და მაინტერესებს როგორ შეაფასეს ჩვენი რაჭული ძალიან დადებითი ადგილზე რომ მოდიან კიდევ უფრო მოლოდინს აჭარბებს ასე ვთქვათ ქართველები ინტერესდებიან თუ უცხოელები ესე იგი როგორც ახსენეთ booking.com-ზე როდესაც განვათავსეთ პირველად დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში მეტი არანაირად არ გავრცელებული ინფორმაცია და უცხოელებმა დაჯავშნეს ამ პერიოდში შემდეგ უკვე როდესაც ქართულ სოციალურ ქსელში გავრცელდა მოყვა უცხოელებს არ დააცალა იმის მერე არავინ კი შეერზეს ქართველები ეხლა ფაქტიურად უმეტესობა 80% ქართველები ყავს მაინც თუმცა ადგილზე ყველანაირი კომფორტი ხდება აპირებ ამ კომფორტის განცობას კიდევ გიორგი აი რაც მოისაკლისებ 2018 სასტარტო წელს რასაც თქვა დაგეგმილი გაქვს ან ისურვებდი 19-ში ან 20-ში აუცილებლად გავაკეთებთ რაღაცა ტურებს ორგანიზებას ადგილზე ახლა ეს არ გვაქვს ჩვენ რომ შევთავაზოთ ჩვენ სტუმრებს ძალიან ბევრი თვითონ კრიხშიც არის ძალიან ბევრი საინტერესო ადგილები რომელიც ფაქტიურად არავინ არ იცის შეჯერობით ისე როგორც რაჭის ბევრი სხვა ადგილი სამწუხაროდ იქ რაღაც ინფრასტრუქტურაც მოსაწყობია ცოტა რაღაცები კეთდება რაღაცები გაკეთდება კიდე ალბათ მომავალში და ამ ლოკაციამდე, ამ კონკრეტულ ლოკაციამდე მითხარი რამდენად მოწესრიგებულია ინფრასტრუქტურა, ანუ ის რაც მოსვლა, გადაადგილება, გარშემო პერიმეტრი, ანუ ეს ყველაფერი არის თუ არა ჯერონათ იმაზე, რომ ჩარევა, თქვა ადგილობრივი ან ფედერალური ხელისუფლების საჭირო არ არის. კი ბატონო, გზა ასფალტი შარშან დაიგო, უკვე ჩვენ სოფელში და არანაირი პრობლემა არ არის ნებისმიერ მანქანაში. ეგეც ალბათ კიდევ ერთი ბიძგი იყოს, აი იმისოთ რომ გავიკეთო. აუცილებლად ამის გარეშე ვერ გამოვიდოდა, ხო, ძალიან გაჭირდებოდა. კიდევ ერთ სამოლგეგმო საუბრს ალბათ საინტერესო არის, რომ აეროპორტთან ძალიან ახლოს მდებარეობს ეს სოფელი და თქვენი ამბულავიდან 2 კილომეტრია ჩვენამდე. ანუ რეალთ აეროპორტიდან სულ აეროპორტი თუ ამუშავ და მან ვერაუხალ ვერც კოტეჯებს და ვერც კაროებს. იდეაში კი, აბა რა სიზავე. იყო თუ რაიმე კომუნიკაცია ადგილობრივ ხელისუფლებასთან, ადგილობრივ მმართველობასთან იმისათვის, რომ აი თუნდაც ამ ნაწილში გაფართოებულიყავით ან რაღაცა მათი მხრიდან დახმარება ყოფილიყო, ან თქვენ თუ გიდგათ საერთოდ ეს საჭიროება? კი ბატონო, გვეხმარებიან, როგორც შეიძლება ერთი შეიძლება თქვენ დგომა ნამდვილად არის. თქვენ ბევრჯერ ახსენეთ სოციალური მედია, ამასაც თქვენ მართავთ ესეც ოჯახის ნაწილია თუ რაღაცა მარკეტინგზე გადაწყვეტეთ რომ უკვე სხვები ჩაკერთოთ? ჯერჯერობით მარკეტინგზე და რეკლამაზე გვარი ჩართო. სეხნია და გვარი ჩართო. გიორგი საკაძე რომ გაიგეს? კარგია, მე ის არა ვარ. აი ნამდვილი გიორგი საკაძე და ის ნამდვილია და ის არის რომელმაც კრიხში ის არაჩვეულებრივი ლოკაცია არის. და კიდევ ერთი თქვენ მე მგონი არ ცხოვრობთ იქ მუდმივად. ეხლა ძნელი სათქმელია სადაც ცხოვრობ, მაგრამ უკვე გადაბარგებული. გადაბარგებული სწორია, მაგრამ ძირითადად იქით ვარ, კი. აი თუ არის შესაძლებელი სეზონურობიდან გამომდინარეც აი დაახლოებით რა ფასი უჭირდება ადამიანს ასეთ პირობებში და ასეთ გარემოში ღამის გათენება. თუ მთლიანი კარავი ქირავდება და ეს უკვე არ არის თქვა რაღაცა. არა, პერსონალის რაოდენობას განსაზღვრავს მაინც ფასს ჩვენთან 120 ლარიდან იწყება ფასი ერთ პერსონაზე და ყოველ დამატებით პერსონაზე 20 ლარი ემატება. ანუ ორ პერსონა, როგორც ძირითად შემთხვევაში ორი სტუმარი შედის ერთ კარავში 140 140 ლარი საუზმით კი. საუზმესაც ამზადებს. საუზმეს ამზადებს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ საღამოს უმასპინძლდება თავისი ღვინით და ეხლა გიორგი საკაძეს მოუწევს თავარში გამოტყდომა ჰოსპიტალიტის სექტორში და ესეთი ძალიან ორიგინალური დაკავებულობის მიუხედავად მეღვინე ვარო. აი ეს უწერია პირდაპირ, რომელსაც ახლა მახსენებს ჩვენი პროდიუსერი ეკა ბაშარული. ყველა დამწყები ვარ, ჩემო გიორგი.
მითხარი ღვინოსთან დაკავშირებით, რას აკეთებთ, როგორ აკეთებთ, ალბათ ესეც საოჯახო ბიზნესთაგანი არის და გისმენ ყურადღებით ღვინოსთან დაკავშირებით. რას დააგემოვნებინებ კრეხში ჩამოსულებს? რა თქმა უნდა, ხვანჯგარას. ხვანჯგარა. კი ბატონო, დაახლოებით არა 4 წელია რაც დავიწყე აქტიურად ახალი ვენახებს ვაშენებ იქვე კრეხში და შესაბამისად შემდეგ საკუთარი პროდუქტით ვამზადებთ ღვინოს. და ეს ღვინოც ეს თქვა მენიუშია საიმისოდ რომ თქვენი უახლოეს სეზონზე სერიოზული ამბავი იქნება მოსაკითხი თუ ტურები დაიგეგმა მithumetes ღვინო ადგილზე არის და ყველაფერი შეიძლება რომ ერთად ჩვენი ღვინო კიდევ ერთი რამით იქნება გამორჩეული დაიკრიფება გვიან რთველი როგორც წესი 10 ოქტომბერს არის რაჭაში დაახლოებით ასე ჩვენ ნოემბრამდე არ დავკრიფავთ არც ვკრიფავთ და უკვე განსაკუთრებულ თვისებებს იძენს ისაკაძეების ხვანჭკარაც არ აქცდებათ კრეხში ჩასულებს და მეტი რა უნდა გავაკეთოთ, მაგრამ თავარი ამ ამბავში ის არის, რომ ეხლა მიმოწერისას ძალიან ბევრი ადამიანი გვწერს გიორგი ისაკაძესთან დაკავშირებით, ნამდვილ გიორგი ისაკაძესთან დაკავშირებით და ერთ-ერთი მათგანი ჩვენი გუნდის გამორჩეული წევრი მანანა მანჯგალაძეა. მე მგონი თვალი დაგადოთ საიმისოდ, რომ საქმიანებთან დაკავშირებით მორიგი სიუჟეტი სწორედ კრეხიდან გაკეთდეს. უკვე თითქმის დაახლოებით წარმომიდგენია რა ტარაბულას დაახლოს მანანა მანჯგალაძე ორ გიორგი ისაკაძესთან დაკავშირებით და რა საოცრებებს გააკეთებს მართლა სწორი მიგნება იქნება რომ ესეთი მაგარი რამ გაკეთდეს. კარგი გეგმებზე და ყველაფერზე ვილაპარაკეთ და ეჭვმაქ რომ დანარჩენს მანანა მიიყვანს ბოლომდე. წარმატებები. კი ბატონო, დიდი მადლობა. წარმატებები იხაროს თქვენმა გვარმა და სახელმა ესე. გიორგი ისაკაძე, ჩემო ბატონო, ეს არის ის გიორგი ისაკაძე, რომელმაც კრიხში ის არაჩვეულებრივი, სრულიად არაჩვეულებრივი ახალი მიმზიდველობა შექმნა, რომელსაც გრამპინგ ჯორჯია კირხი ქვია. ნუ დატყვევით მხოლოდ და მხოლოდ სოციალურ ქსელში ამ ამბით, მით უმეტეს განევსცეთ ახლა სექტემბრის ბოლომდე ჯავშნებს ვერაფერსაც ვერ უშველით, უკვე გადავსებულია ყველაფერი, მიაწექით ოქტომბერს და ნოემბერს კარგი ისაკაძეების დაყენებული ხვანჭკარაც გელით, ჩემო ბატონო, ასე რომ წარმატებები გიორგი ისაკაძეს. მადლობა, გავაცილებთ ახლა გიორგის და სულ მალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. მწვანე ეკონომიკის პოლიტიკის პრეზენტაცია და მთავრობის სტრატეგია. მოსახლეობის რა წილი იღებს საარსებო შემწეობა სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებით. პენსიონერი ქალების რაოდენობა კაცებს ორჯერ და მეტად აჭარბებენ. ბიზნესი ახლებებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში გაუმართავი და ამორტიზებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი ეტაპობრივად უნდა ჩანაცვლდეს, ამბობს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე. მან ეს განცხადება მწვანე ეკონომიკის პოლიტიკის პრეზენტაციისას გააკეთა და აღნიშნა, რომ სრულად მოხდება ყვითელი ავტობუსების ჩანაცვლება და დაიწყება ელექტროავტობუსების შემოყვანა. დიპლომატიური წელი. ჩვენი პრიორიტეტია, რომ ეტაპობრივად ჩანაცვლდეს გაუმართავი და ამორტიზებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რაც პირველ რიგში შეეხება დედაქალაქს. რამდენიმე დღის უკან ჩვენ ქალაქის მერთან, კახიკალაძესთან ერთად გავაკეთეთ ამ პოლიტიკის პრეზენტაცია და როგორც მოგიხსენებათ, 2018-2019 წლებში მთლიანად მოხდება ეგრეთ წოდებული ყვითელი ავტობუსების პარკის ჩანაცვლება. ამასთან ერთად ჩვენი პოლიტიკა არ გულისხმობს მხოლოდ ახალი მოძრავი შემადგენლობის შემოყვანას, აქ ჩვენ ამავე დროს გულისხმობთ საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარებას, კომფორტულ და სწრაფ გადაადგილებაზე ორიენტირებული საზოგადოებრივი ტრანსპორტის პარალელურად ჩვენ აუცილებლად განავითარებთ ველობილიკებს. პრემიერმა მწვანე ეკონომიკის პოლიტიკის პრეზენტაციაზე ასევე აღნიშნა, რომ ბოლო 10 წლეულების განმავლობაში ამ კუთხით განხორციელებული პოლიტიკა სრულად მიუღებელი იყო და ამიტომ უნდა გქონდეს ორი პრიორიტეტი. უნდა აღმოვფხვრათ მძიმე მემკვიდრეობა და უახლოეს წლებში შევქმნათ და მივიღოთ შედეგები, რომელიც ხელს შეუწყობს საქართველოს პოზიციონირებას, როგორც მწვანე ეკონომიკის მქონე ქვეყანას. მისივე თქმით, ის ნაბიჯები, რომელიც რაც ახლო წარსულში გადაიდგა, საერთო სტრატეგიის ნაწილი არ იყო და უკვე შედეგი გამოიღო. ბახტაძემ ვებ-პორტალის შექმნაც დაანონსა, სადაც მოქალაქეებს კონკრეტულ ლოკაციაზე ჰაერის ხარისხის შესახებ ინფორმაციის მიღება ონლაინ რეჟიმში შეეძლებათ. ყველა ის ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ გადავდგავთ გარემოს დაცვით პოლიტიკაში, როგორც ცენტრალურ, ასევე მუნიციპალურ დონეზე, ეს იქნება საერთო სტრატეგიისა და საერთო ხედვის ნაწილი. შესაბამისად, ჩვენ ნაბიჯ უნდა გავამკაცროთ გარემოს დაცვითი სტანდარტები და დაუახლოვოთ ის ევროპულ სტანდარტებს.
განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა გვაქვს ურბანულ ქალაქებში და რაც უფრო დიდია ქალაქი, მით უფრო მწავედგას სამწუხაროდ ეს პრობლემა. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია შეიქმნას ატმოსფერული ჰაერის დაცვის ეფექტიანი პროგრამები ურბანული ქალაქებისთვის. სოციალური მომსახურების სააგენტოს ბოლო მონაცემებით საარსებო შემწეობას ქვეყნის მოსახლეობის 11.9% იღებს, რაც ჯამში 445.286 ადამიანს შეადგენს. სულ შემწეობას 129.342 ოჯახს აძლევენ. წლის დასაწყისთან შედარებით სახელმწიფოს ფულადი დახმარების მიმღებთა რაოდენობა კი შემცირებულია. იანვარში ეს მაჩვენებელი მოსახლეობის 12.2% იყო. ბოლო 6 წლის განმავლობაში კი სოციალური შემწეობის მიმღებთა რაოდენობა 56,000 ადამიანით არის შემცირებული. ყველაზე მეტი სოციალურად დაუცველი 98,000 ადამიანი თბილისში ცხოვრობს, რაც მოქალაქის მთელი მოსახლეობის 8,8% შეადგენს, 64,000 არის იმერეთის რეგიონში, 51,000 სამეგრელო ზემო სვანეთში, 46,000 შიდა ქართლში, 44,000 ქვემო ქართლში და ყველაზე ნაკლები შემწეობის მიმღები 11,000 ადამიანის სამცხე ჯავახეთშია რეგისტრირებული. რაც შეეხება გადარიცხულ თანხებს ამ წლის ივლისის თვეში შემწეობის მიმღებ ოჯახებზე 20,700,000 ლარია გაცემული. მესტიის რაიონის მოსახლეობის 50,4% კი საარსებო შემწეობის მიმღებთა სიაშია. ერთ კონკრეტულ ადგილს თუ განვიხილავთ, სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებით, ეს არის ერთადერთი რაიონი საქართველოში, სადაც შემწეობის მიმღებთა ასეთი მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება. სულ რაიონში ფულად დახმარებას 4,684 ადამიანი, ანუ 1,312 ოჯახი იღებს. შემწეობის მიმღებთა მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება ასევე ლენტეხშიც. მოსახლეობის 43,1% სახელმწიფოს მხრიდან ამბროლაურის რაიონში არის დახმარების მიმღები, ონში კი მათი ოდენობა არის 42,1%. მაღალია შემწეობის მიმღებთა რიცხვი ცაგერის რაიონშიც, აქ 38,8%-ია. მოსახლეობის 31,2% კი საარსებო შემწეობას ხარაგაულის რაიონში იღებს. ასევე მაღალია მაჩვენებლები ხულოსა და ქედის რაიონებში. ყველაზე ნაკლები შემწეობის მიმღები კი ნინოწმინდის, ახალციხის, ახალქალაქის და თერჯოლის რაიონებში ფიქსირდება, ასევე ფოთსა და ქუთაისში. მოსახლეობის საერთო რაოდენობიდან ყველაზე ნაკლები ადამიანი შემწეობას ქალაქ მცხეთაში იღებს, რაც შეეხება დედაქალაქს, აქ ყველაზე მეტი ადამიანი 11,3%-ია საარსებო შემწეობის მიმღები, ისან სამგორში კი ყველაზე ნაკლები 3,8%. პენსიონერი ქალების რაოდენობა კაცებს ორჯერ და მეტად აჭარბებს. სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებით ქვეყანაში სულ 587,687 პენსიონერი ქალია, როცა კაცების რაოდენობა არის 214,486. სხვაობა კი 310,201 ადამიანს შეადგენს. ყველაზე მეტი პენსიონერი ასაკობრივი ჭრილის მიხედვით 65-დან 69 წლამდე ასაკის არის 203,000, შემდეგ მას მოჰყვება 60-დან 64 წლამდე ასაკობრივი ჯგუფი, მათი ოდენობა 153,000-ია, ყველაზე ნაკლები პენსიონერი კი 90 წლიდან და ზემოთ ფიქსირდება და მათი ოდენობა არის 9,651 ადამიანი, მათ შორის არის ქალების რაოდენობა 3-ჯერ მეტი ვიდრე კაცებისა, შესაბამისად 7,713 და 1,928 პენსიონერი. შიდა ფრენებს წლის ბოლომდე ისევ აკიარი განახორციელებს. შესაბამისი ხელშეკრულება საქართველოს აეროპორტების გაერთიანებასა და შიდა ფრენების დროებით განმახორციელებელ კომპანიას შორის უკვე იდება. საუბარია $1,662,000 ღირებულების ხელშეკრულებაზე, რომელსაც სახელმწიფო კომპანიასთან უტენდეროდ აფორმებს. მომსახურების გაწევა ორი ტიპის საჰაერო ხომალდით ხდება, 30 და 15 ადგილიანი საჰაერო ხომალდებით. კომპანია კი ფრენებს ბათუმის, მესტიის, ქუთაისის და ამბროლაურის მიმართულებით მომდევნო 5 თვის განმავლობაში განახორციელებს. მეჩაიეთა ასოციაციის ხელმძღვანელის თენგის სვანიძის განცხადებით, ჩაის რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამის ბენეფიციარების აქტიურობამ სასურველ დონეს ვერ მიაღწია. როცა პლანტაციების რეაბილიტაციისათვის სახელმწიფოს თანადაფინანსებას იღებ, ყველაზე რთული ვალდებულება მეორე წელს გადამამუშავებელი საწარმოს სახით შენობის აგებაა. ეს იმდენად დიდი ტვირთია, რომ ბენეფიციარებს ხელოვნურად ამცირებს. არ შეუძლიათ უკეთესი იქნება თუ პროგრამაში მხოლოდ ტექნოლოგიური განახლება დარჩება და შენობის აგების ვალდებულება
მიმართულება აღარ იქნება, რადგან გადამამუშავებელი სიმძლავრეები ასე თუ ისე არსებობს. ბაზარზე კი ნედლეულის ფოთლის დეფიციტი შეენიშნება, ამბობს სვანიძე და აღნიშნავს, რომ პრობლემის გამო ჩაის რეაბილიტაციის პროგრამის ბიუჯეტი შესაძლოა დარგმა ვერ აითვისოს. 2018 წელს ჩაის რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამის ბიუჯეტი 900.000 ლარია, რაც გასული წლის თანხას ორჯერ აღემატება. ქართული თხილის ფასის შესახებ დაზუსტებული მონაცემები ამ კვირაში მსოფლიო ბაზარზე არსებული მდგომარეობის მიხედვით გახდება ცნობილი. რაც შეეხება მოსავლიანობას, წელს დასავლეთ საქართველოში 60-დან 65,000 ტონამდე თხილის მოსავალს ელოდებიან. მეთხილეები ამბობენ, რომ სახელმწიფოს მიერ ჩატარებული ღონისძიებები გაცილებით თანმიმდევრული იყო, რამაც მოსავლის დიდი ნაწილის გადარჩენა უზრუნველყო. თუმცა მთავარ პრობლემად ფერმერები კვლავ მოსახლეობის ინფორმირებულობის ზრდას ასახელებენ. სურსათის ეროვნულ სააგენტოში კი განმარტავენ, რომ მიმდინარე წელს მათი მხრიდან თხილის პლანტაციებისათვის 360,000 ჰექტარი და 17,000 ჰექტარზე მეტი სიმინდის ფართობები დამუშავდა, რის შედეგადაც აზიური ფარუსანას პოპულაცია დაახლოებით 80%-მდეა შემცირებული. წელს პროგრამისათვის 59 მილიონი ლარია გამოყოფილი. და ლოჯისტიკის სფერო. რა ხდება დღეს საქართველოში ამ მიმართულებით? რამდენად კონკურენტუნარიანია ეს სფერო საქართველოს შემთხვევაში და რამდენად და რა პირობებში აქვს ჩვენს ქვეყანაში შესაძლებლობა, რომ ლოგისტიკის ჰაბად იქცეს? ამ კითხვებს პასუხობს მსოფლიო ბანკის ლოგისტიკის ინდექსის ცემს, რომელსაც საერთაშორისო ორგანიზაცია 2 წელიწადში ერთხელ აქვეყნებს. ელენე გოგბერაშვილმა დეტალურად შეისწავლა კვლევა და მოიკითხა საქართველოში აზრიც. საქართველოს მსოფლიო რუკაზე სტრატეგიული მდებარეობა აქვს. ამბიცია საოცნებო. გახდას რეგიონის სატრანზიტო ჰაბი. ვიზის მიღწევაში საქართველოს დონორები არაერთხელ დაეხმარნენ. იმისთვის, რომ ქვეყანას ლოგისტიკის სტრატეგია ჰქონოდა, მსოფლიო ბანკმა გრანტის სახით რამდენჯერმე გამოყო დაფინანსება. მასზე მუშაობა დაიწყო, თუმცა დოკუმენტი დღის შუქზე ამ დრომდე არ გვინახავს. როგორც დაანონსებული იყო, ლოგისტიკის სტრატეგია 2017-2026, ჯერ კიდევ 2016 წლის ბოლოს უნდა გამოქვეყნებულიყო, თუმცა აგერ უკვე 2018 წლის მეორე ნახევარი დაიწყო და რაში დაიხარჯა დონორის დაფინანსება არ ვიცით. ჰაბ-ჯორჯიას ხელმძღვანელი განმარტავს, რომ ეროვნული ლოგისტიკის სტრატეგიაზე მუშაობდა ფრანგული საკონსულტაციო კომპანია ეგის ინტერნეიშნალი, თუმცა ორგანიზაციის ინფორმაციით დოკუმენტი არაპროფესიონალურად მომზადდა, რის გამოც ის მსოფლიო ბანკმა დაიწუნა. ინფორმაციის დონეზე ვფლობთ, რომ შეფერხებელი ფაქტორი აღმოჩნდა ის, რომ ეს დოკუმენტი იყო საკმაოდ არაკვალიფიციურად მომზადებული, ფაქტიურად ეს იყო დაკოპირებული სხვადასხვა ქვეყნების მიერ შემუშავებული დოკუმენტების უბრალოდ განმოთარგმნილი ქართული ვერსია, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ასე ვთქვათ დოკუმენტზე მუშაობდა არაკვალიფიციური გუნდი და ეს შემდეგ დაწუნებული იქნა თავად სოფლიო ბანკის მიერ, ანუ იმ ორგანიზაციის მიერ, ვინც დაუკვეთა ეს დოკუმენტი და ვინც დააფინანსა. სწორედ ეს გახდა მიზეზი, რომ რეალურად დღესაც არ ხდება ამ დოკუმენტის გამოქვეყნება. ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელმა ანალიტიკაში განაცხადა, რომ ეგისის მომზადებული დოკუმენტი იყო კვლევა და არა სტრატეგია, რაზეც ამ ეტაპზე სამინისტრო მუშაობს. ეს არის კვლევა, ეს არის ტექნიკური დახმარების დოკუმენტი, რომელიც ჩვენთვის მომზადეს კონსულტანტებმა და ამ დოკუმენტის საფუძველზე ლოგისტიკის სტრატეგიის შემუშავება, იმ ლოგისტიკის სტრატეგიისა, რომელსაც უკვე იურიდიული ძალა ექნება, მიმდინარეობს ახლა და მიმდინარეობს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ. და როდის გვექნება ეს დოკუმენტი? ალბათ მაქსიმუმ ეს დაკავშირებულია პროცედურებთან, მათ შორის სამართლებრივ პროცედურებთან და მაქსიმალური ვადა არის წლის ბოლოს. ლოგისტიკის ასოციაციის ხელმძღვანელმა ანალიტიკაში ლოგისტიკის სფეროში არსებულ გამოწვევებზე ისაუბრა. გიორგი დობორჯგინიძე მსოფლიო ბანკის ლოგისტიკის ინდექსში საქართველოს პოზიციონირებით კმაყოფილი არ არის. ეს არ არის იმისთვის საკმარისი, რომ პრაქტიკულად ჩვენ მივეკუთვნებოდეთ, მოდით ესე ვთქვათ, თუნდაც რეგიონალურ ჭრილში იმ ქვეყნების სიას, რომელსაც აქვს პრეტენზია, ასე ვთქვათ, გახდეს რეგიონალური ლოგისტიკური ჰაბი. ძირითადი ჩავარდნები არის საინფორმაციო ტექნოლოგიების ინტეგრირების კუთხით თვითონ ლოგისტიკურ პროცესებში, ეს ერთი, მეორე ლოგისტიკური სერვისის ხარისხის კუთხით და მესამე კორიდორის სანდოობის კუთხით. სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი თვლის, რომ სტრატეგიისა და ლოგისტიკური ცენტრების გარეშე საქართველოს ტვირთების მოზიდვა ძალიან გაუჭირდება. ის მთავრობას დაანონსებულ ლოგისტიკურ ცენტრებსაც ახსენებს და ამბობს, რომ გაცილებით რელევანტური იქნებოდა მსგავსი ცენტრების ნავმისადგომებთან მოწყობა, თუმცა როგორც ვიცით, აღნიშნული ინფრასტრუქტურის განვითარება არც თბილისსა და არც ქუთაისში არ დაწყებულა. საქართველოს ამბიცია გააჩნია, ის არის სატრანზიტო ქვეყანა. სატრანზიტო ქვეყნისთვის კი ნიშანდობლივია, რომ მას ჰქონდეს ლოგისტიკური სისტემები
განვითარებული. აქ იგულისხმება პირველ რიგში საბაჟო პროცედურები, აქ იგულისხმება დიდი სატერმინალო ქსელების მოწყობა და რა თქმა უნდა აი ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი უკან ჩამორჩენა, ლოგისტიკური ცენტრების არარსებობა და ნელი სვლა აი ამ მიმართულებით არადა ლოგისტიკური ცენტრები მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით მოხდება არა მარტო ტვირთნაკადების გატარება, არამედ ტვირთნაკადების კონსოლიდაცია, დისტრიბუცია, სხვადასხვა ოპერაციების მარკირება, დასაწყობება და ასე შემდეგ ჩატარება ეს მნიშვნელოვანია და ზუსტად ამას ამ მიმართულებას აქცევს ყურადღებას სოფლიო ბანკი, როდესაც აი ამ ინდექსს აფასებს. სოფლიო ბანკი ქვეყნების სატარიფო პოლიტიკას არ აფასებს, თუმცა ექსპერტები ამბობენ, რომ საქართველოს კონკურენტუნარიანობაზე ამას დიდი გავლენა აქვს. გარდა იმისა, რომ გადასახედია ქვეყნის სატარიფო პოლიტიკა, ამბობენ, რომ დასახვეწია კანონმდებლობა, მოდერნიზებასა და სრულყოფას საჭიროებს ინფრასტრუქტურაც, რათა საქართველოს სატრანსპორტო კორიდორში მეტი ტვირთნაკადის მოზიდვა შეძლოს. რო წარმოვიდგინოთ ფოთის და ბათუმის ნავსადგურები, აქედან იწყება მე მგონი პრობლემა, სადაც ბევრად მაღალია ტარიფები, არა მარტო სიტყვაზე ტვირთის გადამუშავების, არამედ გემშემოსვლის, გემისთვის საწვავის ჩასხმის ტარიფები, კონტეინერის გადამუშავების ტარიფები. ამას რა თქმა უნდა რკინიგზებიც ემატება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში საქართველოს რკინიგზის ტარიფებიც 30-40%-ით მაღალია მეზობელი რკინიგზის ტარიფებთან. ეს ყველაფერი ამ ყველაფრის შედეგად მივდივართ იქიდან, რომ ეტაპობრივად უკვე ჩვენ თითქმის 60%-მდე დავკარგეთ სატრანზიტო, ხასუსნო სატრანზიტო ტვირთნაკადი. კონკურენტუნარიანი გავხდეთ რეგიონში, მნიშვნელოვანი იქნება ჩვენთვის რეგულაციების დახვეწა, იგივე სატარიფო პოლიტიკა იქნება ის თუ საკანონმდებლო ბაზის სრულყოფა, იგივე ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, მომსახურების გაუმჯობესება, სატრანსპორტო საექსპედიტორო საქმიანობის გასწვრივ, ასე ვთქვათ, რომელიც სხვადასხვა უბანზე ხდება გადაზრდის პროცესის შესრულებისას და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სათანადო პროფესიონალური კადრებით უზრუნველყოფა თითეული უბანზე გადაზრდის პროცესში. მას შემდეგ, რაც ანაკლიის პორტის, რკინიგზის მოდერნიზაციის, ბაქო-თბილისის ყარსის რკინიგზისა და ავტომაგისტრალის პროექტები დასრულდება, ეკონომიკის სამინისტრო პროგნოზირებს, რომ ლოგისტიკის ინდექსში საქართველოს პოზიციები მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. ეს კი უახლოესი 3-5 წლის პერსპექტივაა. საინიციატივო ჯგუფის გახდი მესაკუთრე წარმომადგენლები დღეს ელექტრონულ პეტიციას გააქტიურებენ, რომლითაც ისინი მოქალაქეებისათვის საერთო სახელმწიფო ქონების უფასოდ გადაცემას ითხოვენ. რატომ, რა ფორმით და როგორ უნდა მოხდეს ეს, ამაზე სტუმრები მოგვიყვებიან და ჩაგვეყენებენ ყველა დეტალი საქმის კურსში. მას მისწვდით რამაზ გერლიანს, ეკონომიკური ტრანსფორმაციის ცენტრის თანადამფუძნებელს, მათე გარდავას ამავე ცენტრის თანადამფუძნებელს და ქეთევან კრიალაშვილს, ისევ ეკონომიკური განათლებისა და სტრატეგიული კვლევების ცენტრის ხელმძღვანელს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. ისევ მომეწონა კეთილს. ისევ ცენტრის ეს. კარგი, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით მათე, რამას ფეთი, სასიამოვნოა. დღეს ჩანიშნეთ პრესკონფერენცია და მედიას გსურთ გააცნოთ და საზოგადოებას ინიციატივა. რაში მდგომარეობს ეს ინიციატივა და რა პეტიციაზეა საუბარი? დაგეცემიან მე თავზე რომ გენდერულ ბალანსს არ იცავთ. ფეთი გისმენთ. მოგესალმებით, დილამშვიდობისა, მიესალმებით მენასა და მაყურებელს. თქვენ როგორც განაცხადეთ, ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ეს არის სახელმწიფოს ხელში არსებული ქონების განკერძოება და განკერძოება ოღონდ უფასოდ მოქალაქეებს ის უნდა გადაეცეთ უფასოდ, ვინაიდან და რადგანაც საქართველოს მოქალაქეებს აი ამ მთელი ქონების, რაც კი სახელმწიფოს ხელშია, ჩვენ გვაქვს საუბარი არა მარტო სასოფლო-სამეურნეო მიწებზე, ასევე აქ შედის ბუნებრივი რესურსები, ხე-ტყე, მინერალური წყლები და ასე შემდეგ. ყველა ის ქონება, სახელმწიფო შეპესეები, რომლებიც უნდა განკერძოვდეს, სხვაგვარად ის ვერ იქნება იმ ეკონომიკური ეფექტის მომტანი, რომელიც თქვათ ჩვენ ქვეყანას ჭირდება. ჩვენ აი ამ გზით ვფიქრობთ, რომ ძალიან დავაჩქარებთ იმ ეკონომიკურ განვითარებას, რომლისკენაც ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს გვინდა. განკერძოების ნაწილი შეიძლება გასაგები იყოს, რომ უფასოდ როგორ მოხდება, ანუ რა პრინციპით უნდა განაწილდეს ასე ადამიანებზე, აი როგორ რანაირად შეიძლება, რა წარმოგიდგენიათ თქვენ? თავარი პრინციპი, რასაც ნობა ამ შემთხვევაში ამ ტიპის
კერძო საკუთრების ფორმირება, ეს ორ პრინციპზე დგას, ეს უნდა იყოს ეფექტიანი ეკონომიკურად და მეორეს მხრივ უნდა იყოს სამართლიანი. ვინაიდან ორივე პრინციპს ესე ვთქვათ ვეხებით, ეგრეთ წოდებული ინვესტების მეშვეობით, რომელიც დაურიგდება ყოველთვიურად თანაბრად საქართველოს მოქალაქეებს და მათი მეშვეობით მოხდება შემდგომ უკვე პრივატიზება ამ ესე ვთქვათ ქონების. ანუ ეს ინვესტი ამ შემთხვევაში ასრულებს დროებით ესე ვთქვათ ფუნქციას ხშირად ვამბობთ ხოლმე, ანუ მისი მთავარი ფუნქცია არის ეგრეთ წოდებული გორგოლაჭის ფუნქცია, ეფექტიანად სახელმწიფოს გაჩერებული აქტივები ტრანსფორმირდეს და ფორმირდეს კერძო საკუთრებად. თუ კერძო საკუთრებად არ ფორმირდა, მათი ეკონომიკური ეფექტი მოგეხსენებათ, რომ არის თქვა ძალიან დაბალი. ამიტომ ამ ორ პრინციპზე დგას ძირითადად ეს გამიზნული ეკონომიკისთან გადავინაცვლებ კითხვით, თქვენ გამოცდილებას არც საჯარო სამსახურში მუშაობისას არ უჩივით. რატო უნდა იყოს სახელმწიფო დაინტერესებული, რომ ამგვარ სქემაზე წამოვიდეს? ანუ სახელმწიფოც მხარეა ჩვეულებრივად ამ ბიზნეს ურთიერთობაში და მაინტერესებს ის უპირატესობები, რითაც თქვენ დაარწმუნებთ, ან მოგეცემათ შესაძლებლობა, რომ დაარწმუნოთ სახელმწიფო ამ შეთავაზებისას. უპირველეს ყოვლისა, პრივატიზების პროცესი რო დაუსრულებელია, ამაზე ყველა თანხმდებით, იმაზეც ყველა თანხმდებით, რომ ფულზე პრივატიზებით ვერ შემოდის შესაბამისი თუ ეს ფისკალური ეფექტი გვინდა მხოლოდ პრივატიზებიდან მიღებული თანხების თვალსაზრისით, ანუ 100 მილიონი ესე ვთქვათ ლარს არ ცდება წლიურად, მიმდინარე წლის ნახევარწელიწადში სადღაც 60-70-მდე იყო ესე ვთქვათ მილიონი, რაც ფისკალურად თუ შევხედავთ ხაზინის მიმართ ბიუჯეტის მიმართ არის ძალიან მიზერი. იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ საქართველოს მოქალაქეებს ამ შემთხვევაში სყიდველოდი უნარი აქვს ძალიან დაბალი, რეალურად ამ ფონზე ჩვენს დაახლოებით 1 საუკუნე ვერ შეძლებთ იმ პროპორციამდე მისვლას კერძოსა და სახელმწიფო საკუთრებას. დიახ, ამ ტემპით თუ წავალთ, დაახლოებით ავიღოთ 200 მილიონი ვთქვათ, 100 200 მილიონის ქონება რომ განვაკეთოთ. აქტივი ესე რომ ვთქვათ. რეალურად ამ ესე ვთქვათ ტემპით დაახლოებით საუკუნე დაჭირდება, ანუ უფრო მეტიც. შეიძლება ესე ვთქვათ. ეს ამ შემთხვევაში არის ძალიან დიდი პერიოდი, სანამ საბაზრო პროპორცია დამყარდება სასარგებლოდ დომინირებადი არ იქნება კერძო მესაკუთრეთ ესე ვთქვათ ხარეს, ანუ კერძო ინიციატივის ხარეს არ იქნება, მანამდე ძალიან ძნელია რომ წმინდა საბაზრო რელსებზე გადავიდეთ. მათე, აი ესეთი კითხვა. სრულად ვიზიარებ რამაზის ნათქვამს იმ ნაწილში, რომ სახელმწიფომ არ უნდა შეხედოს მხოლოდ ფისკალური თვალსაზრისით ამ თემას. არ ვიყავი ნამდვილად მხარდამჭერებში, მე მგონი რამას გერლიანსაც უნდა ახსოვდეს, როცა საპრივატიზაციო თანხები გათვალისწინებული იყო შემოსავლების სახით ბიუჯეტში. მე დღემდე ამის მოწინააღმდეგე ვარ, მაგრამ ჩემი კითხვა გავს იმ კითხვას, რაც მე რამას დავუსვი. ინვესტის უპირატესობა თუ დაუპირისპირებს სახელმწიფო შედარებით მკაცრ მოთხოვნებს საინვესტიციო ვალდებულებების შესრულებასთან დაკავშირებით, რომ ეს აქტივები არ იყოს მიძინებული, რაზეც რამაზი და ქეთი საუბრობდნენ და უფრო აქტიურად ჩაებას ეკონომიკურ ცხოვრებაში. აქ რა არის ინვესტის უპირატესობა? სამწუხაროდ, ანუ ხშირად ეს მომენტი არის ალბათ ნაწილობრივ გაუაზრებელი პრინციპში, თუნდაც იგივე მეცნიერთა წრეებში. ჩვენი მთავარი მიზანი არის ამ შემთხვევაში ეს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონება გადავიდეს კერძო საკუთრებაში ყოველგვარი ვალდებულების გარეშე. ეს შეიძლება ერთი შეხედვით ძალიან ისე ცუდად ჩანს, ნუ რა უნდა გავაკეთოთ მაშინ დეგრას თუ ეს ქონება არ ამუშავდება, მაგრამ სინამდვილეში ეს არ არის საშიში, მინდა პირდაპირ გითხრათ, იმიტომ რომ განკერძოება ამ ქონების გამოიწვევს იმას, რომ აუცილებლად გაუჩნდება ამ ქონებას ფასი და ეს ფასი იქნება ძალიან მაღალი. ისე როგორც დაუშვათ მოხდა იგივე, თქვათ, მიწების განკერძოება თუ გახსოვთ, თუნდაც იგივე ურბანული მიწების თბილისში, მიწა რომელიც ღირდა $5,000, მაგალითად იგივე თიღომში, ვარკეთილში და ამ შემდეგ. განკერძოების შემდეგ აღმოჩნდა, რომ ღირს $1,500,000, ანუ ეს იგივე თქვენ გადაამოწმოთ და ნახოთ. ამ ფასის ზრდა თავისთავად გამოიწვია ეს, რომ შემოვიდა ქვეყანაში ინვესტიციები, ანუ მაღალმა ფასმა და ლიკვიდურობამ, რაც არ იყო მაშინ, როცა ის არ იყო კერძო ეს აქტივი, გამოიწვია ინვესტიციების მოზიდვა, ფულის მოზიდვა და ყოველგვარი ასე ვთქვათ, დამატებითი ვალდებულების გარეშე მოხდა იქ თავისი მშენებლობები, ბიზნესის განვითარება და ასე შემდეგ, ანუ არ დაჭირდა ვალდებულების მიბმა ამ მიწების ამუშავებას. ანუ ჩვენი მიდგომაც ამ შემთხვევაში არის ასეთი, ყოველგვარი ვალდებულების გარეშე პირიქით მე მაგალითად იმაჩნია, რომ თუ ვალდებულები დავტვირთავთ რომელიმე აქტივს, ამ აქტივის მომავალი მესაკუთრე უკვე ამ ვალდებულების ქვეშ, რა თქმა უნდა, აღმოჩნდება ხშირ შემთხვევაში პრობლემების წინაშე. ანუ ემსახურება სამწუხაროდ მხოლოდ ეს ვალდებულებები აქტივის ფასის შემცირებას და არა მის ზრდას, რაც არის ჩვენი ამ შემთხვევაში მთავარი მიზანი. ამ შემთხვევაში ვიდრე თვითონ ფულზე და ანუ რა ტიპის საინვესტიციო ფულია, სპეციალური საინვესტიციო ფულია ინვესტთან დაკავშირებით გადავალ, მეთანხმებით თუ არა მათე რომ დღეს სახელმწიფოს
აქტივები რაც არის დარჩენილი რეალურად არის რომელიც ნაკლებად ლიკვიდურია, ნაკლებად მიმზიდველია ინვესტორებისათვის. ეს ამ შემთხვევაში თქვენს ინიციატივას გახთი მესაკუთრე უფრო შეიძლება მომხიბლელს ხდის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ ამითი გაიზრდება მიმზიდველობა. ეს არის მთავარი არგუმენტი, რომ ის გახდება განკერძოებული, ხო? ანუ არის თუ არა განცდა იმისი, რომ სახელმწიფო ამის განკერძოებას არც აპირებს იდეას? არა, მე პირდაპირ გეტყვით, არა თუ განცდა, მაგალითად ჩვენი კონსტიტუციით იმ აქტივების განკერძოება, რაც ჩვენ სურს რომ გახდეს კერძო, იგრძალება. მაგალითად იგივე დაუშვათ წიაღი, აი ტყიბუზარი დღეს საუბარი, თითქოს ეს არის კერძო შემდგომი, ხარობთ არის კერძო საკუთრება ის არ არის ლიცენზია ან საკუთრება ლიცენზიით. ანუ მთელი ეს რესურსები, რაც ჩვენ გვინდა რომ გახდეს ჩვენი, ყველასი, ხო? ეს ამ რესურსების განკერძოება არა თუ რამე ინიციატივა კონსტიტუციით იგრძალება. ის არ შეიძლება იყოს კერძო, წერია პირდაპირ კონსტიტუციაში. ანუ ამიტომ სამწუხაროდ ამ შემთხვევაში ღირებულ აქტივებს მივადექით მაგალითად. ხო, არა, რა თქმა უნდა, ამ აქტივების გარდა ჩვენ ძალიან ბევრი აქტივები გვაქვს, ოთაშორის მინდა გითხრათ, რომ თუნდაც იგივე ურბანული მიწებიც არის სახელმწიფო საკუთრებაში. აი, ქუთაისში მაგალითად თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ქალაქის ცენტრში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული კომერციული ფართები. ანუ ეს არის წარმოუდგენელი სახელმწიფოს კონდეს ეს ფართები საკუთრებაში, მაშინ როცა მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილი ვალებში იხჩება. გახთი მესაკუთრე ითვალისწინებს თუ არა აქტივების მიღვა მაგალითად სიპების ან აიპების თავად როგორც ასეთი სახელმწიფო იურიდიული ერთეულების გაყიდვასაც ამაზე თუ არის ნაფიქრი. კი ბატონო, აი ეს მომენტი ალბათ ასე თქვა, აი ეს აქტივები ყველაზე ნაკლებად მიმზიდველი ალბათ იმ აქტივებთან შედარებით, რაც ჩვენ გვინდა რომ გახდეს კერძო. თუმცა აი დიახ, მინდა გითხრათ, რომ ამ აქტივებს რა თქმა უნდა თავისი ძალიან დიდი ღირებულება აქვს, მაგრამ ეს არის ალბათ ამ ჩამონათვალში პრინციპში ბოლო ასე ვთქვათ, რომელიც ბახტაძეს მივანდო, დაგვირდა რომ ბევრს გავასხვისებ. კი, და ეს პრინციპში ძალიან კარგია. ზუსტად, როდესაც აიპებზე და სიპებზეა საუბარი, ჩვენ ასევე მათ ახსენა სახელმწიფო შეპესეებზე, რომლებიც არამომგებიანია და პრინციპში სახელმწიფო ამას აღიარებს, რომ სახელმწიფო შეპესეები დღეს არამომგებიანია და ის სრულ კონკურენციაში შედიან იგივე სფეროში ბიზნესთან, რაც ჩემს ან თქვენს კომპანიასთან პროფილურად არიან და კაცმა არის ის მომგებიანი კი არა, უმეტესობა წამგებიანია, მაგრამ შეხედან სახელმწიფოს ნემს. ინვესტის მთავარი ხიბლი მე ვთვლი რომ არის ის, რომ ისაძლევს მის მფლობელს სრულ არჩევანის შესაძლებლობას, რომელ აქტივის შეძენაზე გააკეთოს, თქვათ, არჩევანი. ჩვენ ხომ ვარიგებთ უფრო სწორედ ჩვენი პროექტი გულისხმობს იმას, რომ ინვესტები თანაბრად დაურიგდება მოქალაქეებს და შესაბამისად გამოსული ქონება, რომელიც შეიძლება იყოს მიწა, კერძო შენობა და ასე შემდეგ, ინვესტის მფლობელმა გააკეთოს საკუთარი არჩევანი. ინვესტის თემა ხო არ გავს ჩემს კი ახალგაზრდობაში ვაუჩერების თემას, რომელიც დაგვირიგდა, რომელიც გარკვეულწილად თავის ტკივილიც იყო ცალკეულ პერიოდში, მაგრამ ვეთანხმები მათეს და რამას, რომ ამან მაინც შექმნა რაღაცა პროცესი, იმიტომ რომ იყვნენ შედარებით შეძლებულები, რომლებიც ჩემგან ან მამაჩემისგან იყიდეს ეს ვაუჩერები და დაიგროვეთ. ხო არ არის გარკვეული ანალოგი? იცით რა არის, ძალიან ბევრს დაუსვამს ასეთი შეკითხვა და შიშიც აქვთ, იმიტომ რომ რაღაც ნაწილს აქვს, თქვათ, ცუდი გამოცდილება, სამწუხაროდ ვაუჩერიზაციას ჰქონდა ძალიან ბევრი ისეთი მომენტები, რომლებმაც შექმნეს სწორედ ეს, თქვათ, უარყოფითი დამოკიდებულება, მაგალითად, ხო, უარყოფითი ფონი ერთ-ერთი იყო ის, რომ, თქვათ, მოხდა ისედაც არაეფექტიანი ქონებების ვაუჩერულად განკერძოება, მაგალითად, იყო ქარხნები, რომლებიც გაიყიდა, მაგრამ სამწუხაროდ ეს ქარხნები რა მიწაზეც იყვნენ, ის მიწების პრივატიზაცია არ მოხდა. შედეგად მივიღეთ ის, რომ რაღაც შემთხვევებში აღნიშნული ქარხნები დღეს უკვე აღარ არსებობს ბუნებაში. ეს ადამიანები ისევ არიან ამ ქარხნების მფლობელები, მაგრამ მიწა უკვე სხვა მესაკუთრის ხელში გადავიდა და აბსოლუტური გაუგებრობაა და ამიტომ ეს ქმნის გარკვეულწილად უარყოფით დამოკიდებულებას იგივე და მაშინდელი ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლების განცხადება ამ თემაზე იცი რას მახსოვს, რომ თითქოს ხსნიდნენ, რომ იცუღლუტეს ამით იმით, რომ აქტივი, რომელიც მიწაზე იყო განთავსებული იყიდეს და მე სამაგიეროდ ვინც დაინტერესებული იყო, მიწა ცალკე გაიყიდაო და კიდევ დამატებითი შემოსავალი მივიღეთო. ნუ თვათ ესე არ იყო. ძალიან ცუდი ესე თქვა, გამოცდილება შექმნა ამან და რაც ყველაზე მთავარი ინვესტის ტიპი, ანუ ეს ფასიანი ქაღალდია, კრიპტო, აი რა ტიპის ღირებულება აქვს, როგორ მონეტიზდება რამას?
აბსოლუტურად ის თავისუფალ ესე ვთქვათ ბრუნვაში მის ესე ვთქვათ ღირებულება უნდა ესე ვთქვათ დადგინდეს ბაზარზე შეიძლება. მოთხოვნით თუ საფონდო ბირჟით, აი რითი რა ფორმით? ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ მოთხოვნით. ეს არის ამ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული საპრივატიზაციო ერთეული ნიშანი, რომლის გამოყენებაც შეიძლება პრივატიზების ესე ვთქვათ პროცესში. ამიტომ მაინც და მაინც ესე ვთქვათ საფონდო ბირჟის მიმართულებით ინვესტის დონეზე არ უნდა წავიდეთ, მაგრამ ინვესტით უკვე პრივატიზებული სააქციო საზოგადოებები და ასე შემდეგ და საკვირველი უკვე საფონდო ბირჟას. რა უყოთ იმ არგუმენტს, როცა საფონდო ბირჟის მესვეურები ჩვენთან ყოფნისას ითხოვენ, რომ ყველა მსხვილი განკერძოება, რაც კი მომავალში იქნება და ამას ერთ-ერთ მასტიმულირებელ ფაქტორად ასახელებენ საფონდო ბირჟისა, უნდა მოხდეს მათზე გავლით. რატო არ შეიძლება აქ ინვესტის და ამ ყველაფრის სინერგია. მე ხვდები რამდენად არის დაცული და რამდენად შეიძლება იყოს დაცული, თუნდაც ფასის განსაზღვრა, როცა ეს ანუ ისეთ რაოდენობაზეა ეს ინვესტები გავრცობლი, რომ არანაირი შეთანხმების თქვათ ბერკეტი არსებობს. მე ჯერ გიორგის უყურებდა მე საინტერესოა, რასაკვირველია. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ამაზე ფიქრი რასაკვირველია შეიძლება რომ მოხდეს ესე ვთქვათ შეკავშირება საფონდო ესე ვთქვათ ბირჟის და ინვესტების. თუმცა პირველ ეტაპზე საწყის ეტაპზე როცა მიდის კერძო საკუთრების ფორმირება, ეს მაინც ფიქრობ რომ ნაკლებად ესე ვთქვათ სასურველი იქნება. აი შემდგომ უკვე მეორადი ბაზრის განვითარების დონეზე როგორც ესე ვთქვათ საფონდო მოთხოვნები რჩება. ამის მერე უკვე ბირჟა გვინდა, არ გვინდა, მასზე რჩება ბუნებრივად. ნუ ხშირად ვიმეორებ რომ ერთ-ერთი ესე ვთქვათ საშაურმე მეტ ბრუნვას არ უნდა აწარმოებდეს ჩვენს საქართველოს საფონდო ბირჟაზე. ნუ ეს უკვე ჩანს მოთხოვნაში. თავარი ის კი არ არის რომ ბირჟაზე ხელოვნურად გავაკეთოთ გარიგებები. თუ მასზე მოთხოვნა გაჩნდება, უკვე ის ცალსახად ბირჟის გავლით მოხდება და მათ შორის საერთაშორისო ბირჟებთან წვდომა სწორედ რომ ჩვენი ბირჟის ესე ვთქვათ მეშვეობით და მისი პლატფორმის მეშვეობით უნდა მოხდეს. მაგრამ ეს არის უკვე შემდგომი ესე ვთქვათ ნაბიჯი, როდესაც განკერძოდება. რაც შეეხება უშუალოდ თვითმეტეს თუ ვამბობთ რომ ბირჟაზე არ უნდა იყოს პირველადი გარიგება. აი მაშინ ჩემ კითხვაზე მე გადავდეთ, როგორ შეიძლება კონსენსუსი შედგეს. ჩვენ ხო იდეაში მთავრობას ვქირავთ ადამიანები რომ ჩვენივე საკუთრებაში არა რაიმე დოკუმენტურად, მაგრამ ვქირავთ რომ ისი განკარგვა ამ ადამიანებმა ჩვენი ნდობით მოახდინონ ის რომ ვენდობით რაღაცა პროცენტი უცხადებს ნდობას და დემოკრატიის ნაწილი. ეს არის რომ უმრავლესობის არჩეული ადამიანები. მაშინ კიდე ვინ უნდა ვიქირავთ? ან რა პრინციპით შეიძლება რომ შემდეგ ეს პროცესი ხდებდეს? კიდე რაღაც ცალკე სტრუქტურა გჭირდება, კენჭისყრა ჭირდება, აი რა წარმოგიდგენიათ? ჩვეულებრივად მოქალაქეები თავიანთი ესე ვთქვათ შესაძლოა ინვესტების ესე ვთქვათ შესაძლებლობის ფარგლებში აპრივატიზებენ ქონებას. ანუ თუ ერთი მოქალაქის მეორე მოქალაქის ხელში გვინდა გადავიდეს და უშუალოდ ინვესტი, ისი უფლებაც ექნება შიგნით ლოგიკურია. ამას შესაბამისად გვაქვს ამის რესურსი, თუნდაც საჯარო რეესტრის სახით, ეს ინვესტი თითოეული ადამიანი. არა, კონკრეტულად უნდა რომ უკვე სრულად განკერძოება მოხდეს რომელიმე თქვათ საწარმოსი. ჩვენ ხო არ ვამბობთ რომ აი ზუსტად პირველადი ბაზარი ზუსტად ეს აუქციონზე გამოდის, არსებობს დღესაც არსებობს ამის შესაძლებლობა ტექნიკური, შეიძლება ამ ტექნიკური შესაძლებლობის გამძლავრება, იმიტომ რომ დიდი რაოდენობით ქონების იმის შედეგად რამდენად ესე ვთქვათ ბაზა მის მიმართ იქნება ადეკვატური, იმის მიხედვით ტექნიკურ ნაწილს ვამბობ. მისი პრივატიზება ელექტრონული ესე ვთქვათ სისტემებით აბსოლუტურად ცალსახად დღეს არის შესაძლებელი. თუ არა მეგობრებო ამ თემაზე კონსულტაციები წინასწარ ეკონომიკის სამინისტროსთან ან ცენტრალური კანცელარიასთან, მთავრობასთან, მათი არის რაიმე მოსაზრებები ამ თემაზე? ჩვენ ჯერ იდეაზე ბევრჯერ ქონია რა თქმა უნდა მთავრობის წარმომადგენლებთანაც საუბარი, ძალიან ბევრჯერ, მაგრამ ნუ პრინციპში რო გითხრათ ამას ძალიან დიდი დადებითი შედეგი მოყვა, არა. თუმცა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, მე ამაზე ძალიან მოკლედ მინდა უპასუხო. არაფერი არ არის ინვესტი გარდა იმისა, რომ თქვენ საპრივატიზაციო ქონებაში არ იხდით ლარებს ან დოლარებს, რაც თქვენ საკუთრებაში. ანუ ხო, უბრალოდ ანუ ჩვენ არ გვინდა რომ თქვენ საკუთრებაში არსებული ლარები და მოსახლეობის საკუთრებაში არსებული ფული, რომელიც ცოტა ცოტაა და არ ყოფნის ამ ხალხს, დაიხარჯოს ამ ქონებაში და ხალხი თავისთავად ბუნებრივად რჩება არაფრის გარეშე. ანუ უმრავლესობა ვერ იღებს საერთოდ მონაწილეობას ამ პროცესში. ამიტომ ამას უნდა დავანებოთ თავი და ამ ხალხს მივცეთ საშუალება ეს ქონება შეიძინოს. ნუ აქ უამრავი მექანიზმი ჩავდეთ ჩვენ რა თქმა უნდა ხა ამ გადაცემაშია ძალიან დაგვიჭირდება ამაზე საუბარი დრო არა გვაქვს უბრალოდ. დიახ, რომლითაც დავიცავთ აბსოლუტურად ამას ჩვენ შემდეგ თუ გვექნება საშუალება გეტყვით როგორ დავიცავთ ამ მოქალაქეებს იმის გამო რომ მათ არ გაანიაონ ეს ქონება და პირიქით ძალიან რაციონალურად განაწილდეს ეს ქონება ჩვენს მოქალაქეებს. პრეზენტაციისთვის კეთი დღეს ემზადებით. ეს იქნება პირველი ასე ვთქვათ საზოგადო განაცხადი, მე როგორც ვთქვი, ხო? თუ იყო მანამდე. იქამდე რამდენიმე კონფერენცია. ხო, ანუ პრეს კონფერენციის სახით, სადაც მედია
პეტიციასაც იტოვეთ და პეტიცია საზოგადოების იქნება. პირველი იქნება, იმიტომ რომ ანუ ხშირად ისმის კითხვა დღეს ამ გადაცემაში იყო, რომ ხელისუფლებებმა იცოდნენ თუ არა დაუშვათ ამის შესახებ. ნუ როდესაც პეტიცია უკვე დაიძრება, ლოგიკურია რომ ეს კითხვა დღის წესრიგიდან უკვე აქ ამ შემთხვევაში ხა ჩვენი გადაცემის ფორმატი სამთავემ კარგად იცით თუ რაღაცა მინდა რომ ნაკლებად იყოს ხელისუფლებასთან შეხებაში ეს თემაა, მაგრამ თქვენი პროფილიდან გამომდინარე ამას უბრალოდ ვერ აცდებით ფიზიკურად. წარმოუდგენელი სახელმწიფო ქონებაზე ეს აქ არის პირდაპირ ამ შემთხვევაში პოლიტიკურ ნებამდვილობა. ლოგიკურია ესეა. ერთი მნიშვნელოვანი თემა, რაზეც იყო საუბარი, ფასს წარმოქმნა შევეხება. ამ შემთხვევაში ნურავის უეგონება დაუშვათ, რომ ინვესტ რაღაც ღირებულება დაუფიქსირდება. მას არავით არ ღირებულება არ უფიქსირდება ნომინალის თვალსაზრისით. და რატომ ამბობ ამას? თქვენ ახსენეთ ასევე ვაუჩერების პერიოდი. ვაუჩერს თვითონ ქაღალდს არ ქონდა ეს ნომინალი, მაგრამ ერთ-ერთ ესე ვთქვათ ქვემდებარე აქტში მას სამწუხაროდ ეს ნომინალი დაუფიქსირეს. ზოგადად და ეს იყო დიდი შეცდომა, რამაც გამოიწვია სწორედ მისი ესე ვთქვათ პირველ ეტაპზე ესე ვთქვათ დაღმასვლა და მე ინერციით საერთოდ გაუფასურება. ეს იყო უდიდესი შეცდომა იმ პერიოდში, რაც ესე ვთქვათ დაუშვეს და იგივე შეცდომა ახლა თუნდაც ნებისმიერი ტიპის ამ ტიპის ესე ვთქვათ ქაღალდთან არ უნდა მეორე. იქ იყო ერთადერთ ფურცელზე და ერთჯერადად გაცემაზე. აქ არის პირობითად 1000 ინვესტიციას საუბარი და პერმანენტულად თვეების მიხედვით. დასაკვირველი მოქალაქეების შემეცნება საბაზრო ეკონომიკის და დღევანდელ ესე ვთქვათ მათი აქტივობა მიმართულებით სხვა არის ამდენი წლის მერე, მაგრამ მაინც ესე ვთქვათ ესეც ერთ-ერთი დაზღვევის მექანიზმია, რომ მოქალაქეებმა შეძლონ თავიანთი პიროვნული ესე ვთქვათ მარიფათის გამოყენება ამ მიმართულებით. და ზუსტად ის აქტივები შეარჩიონ, რომელიც მაგასთან დგას ახლოს, სადაც მე მაქვს გამოცდილება, სადაც შეიძლება თავი გავართვა, იმ აქტივს შევარჩევ, ამიტომაც ვაკეთებ წმინდა საბაზრო მექანიზმი დევს, მაგრამ სყიდველობითი უნარიდან გამომდინარე ასე უნდა დამატება გინდა. ეცოდას დავამატებდი, ანუ ეს რამაზ მახსენად ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ამით ძალიან განსხვავდება ეს პროცესი, ვაუჩერული პრივატიზაცია, ანუ პერმანენტული მიწოდება ინვესტების. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, თითოეული ჩვენი მოქალაქე ყოველთვიურად იღებს ინვესტს და სწავლობს ეს ხალხი პროცესთან. მაგრამ ის ლიმიტირებულია, ხო? არა არის. სანამ ბოლომდე ასე ვთქვათ ამ ფონების ტრანსფორმაცია არ მოხდება. და ეს რას ნიშნავს? აი რატო არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთ წუთში მე მგონი ჩავეტევი. ესე იგი აი დაუშვათ მივიღე 1000 ინვესტი, ხო? ანუ პირველ თვეს მე ამ შემთხვევაში ხა დაუშვათ სულ არ მაქვს გამოცდილება და არც მჯერა რომ ეს რაღაცას წარმოადგენს და ძალიან იაფად გავყიდე ის. ანუ ფასი არის დაბალი, რაც თქვენ თვით დაუშვათ როგორ იქნება ფასს წარმოქმნა. აი მეორე თვეს უკვე მე ვხედავ რა შედეგი მოიტანა ჩემს მიერ იაფად გაყიდულმა ინვესტმა. ანუ დაუშვათ რომ აგერ ამაზმა იყიდა ჩემგან ინვესტი და მან იყიდა გურიაში, ну თქვათ რაღაცა მიწის ნაკვეთი. ხა მეორე თვეს მე ისე ვიღებ ინვესტს და ხა რა თქმა უნდა იდიოტი არ ვარ და ვხედავ რომ ჩემს მიერ გადაგდებული ეს პატარა ქაღალდის ნაკვეთი თურმე გურიაში ყოფილა რაღაცა მიწის ნაკვეთი პირობითად. ანუ მესამე თვეს, მეოთხე თვეს, ანუ აი ამ თვეების განმავლობაში ჩვენ შეგვიძლია ვასწავლოთ ამ ხალხს, მოვამზადოთ ამ პროცესისთვის და შესაბამისად, რა თქმა უნდა, უკვე ძალიან რაციონალურად დაიწყებენ ისინი ქმედებას, იქნება ნაწილი, რომელიც სულ გაანიავებს ამ ქონებას და ეხლა ჩვენ მათ ვერაფერს ვერ მოვთხოვთ, ეს მათი ნებაა, მაგრამ უმრავლესობა ისწავლის პრივატიზაციას სწორად. კეთი, ბოლო კითხვა. ეტაპები გავიგე, სამეცნიერო წრეები, პროფესიული წრეები, დღეს უკვე პეტიციის ამოქოქვა, წარმოვიდგინოთ პეტიციამ დააგროვა 10000-ია, ხო? 10000-ია, ხო? 10000 ელექტრონული ხო? რა ეტაპებია განსაზღვრული ინვესტთან დაკავშირებით საორგანიზაციო? კეთილნებაზეა მაინც დამოკიდებული ხელისუფლებაში არის. ძალიან ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ფორმატში უკვე ვიმუშაოთ გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან, ვინც თქვათ გადასახადის გადამხდელთა ქონება აბარია. ბუნებრივია და ასევე საზოგადოებასთან, იმიტომ რომ ჩვენ თქვათ იგივე ვეცდებით და დაგეგმილიც გვაქვს ძალიან ბევრი შეხვედრები უშუალოდ მოსახლეობასთან, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ შეიძლება დღეს არა ხვალ არა, იმიტომ რომ ეს პროცესი და აი ამ თემაზე ფიქრი თვითონ ჩვენც წლებია უკვე დაწყებული გვაქვს, შეიძლება დღეს არა ხვალ არა, მაგრამ მოვიდეს ის ხელისუფლება, რომელიც ამაზე დაგვთან ხვდება და შესაბამისად მოსახლეობაც უფრო მეტად ინფორმირებული უნდა იყოს. გვაინტერესებს ჩვენ ეს თემა და მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა რამაზ გერლიანს, ეკონომიკური ტრანსფორმაციის ცენტრის თანადამფუძნებელს, ასევე ამ ცენტრის თანადამფუძნებელია მათე გარდავა, რომელიც ჩვენთან ერთად იყო და დიდი მადლობა ქეთევან კრიალაშვილს, იგი ეკონომიკური განათლების და სტრატეგიული კვლევების ცენტრის ხელმძღვანელი გახლავთ. ჩვენ მივყვებით ინვესტის თემას. სტუმრებს გავაცილებთ, ახლა მოდი ვნახოთ რეკლამა, რომელიც ჯერჯერობით ლარებშია, არც კრიპტოშია და არც ინვესტებში. ხო და მეტი რეკლამა BMG-ს და TV პირველს მალე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სეუ დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. კომპანია i+-ის წინააღმდეგ 2016 წელს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ბრალდებების საფუძველზე დაწყებული გამოძიება დასრულდა. კომპანიას მეორადი ტელეფონების რეალიზაციაში ადანაშაულებდნენ, რა გზა გაიარა i+-მა ამ 2 წლის განმავლობაში. მოდით სიუჟეტი ვნახოთ. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ეჭვია i+-ის მაღაზიაში მეორადი iPhone-ების გაყიდვის შესახებ არ დაადასტურა. სახელმწიფო ორგანომ i+-ის მიერ სამართლებრივი დარღვევის ფაქტი ვერ გამოავლინა და აღძრული სისხლის სამართლის საქმე დახურა. სახელმწიფო ორგანო 2016 წლის ივნისში i+-ის ფილიალებში შევიდა. მაღაზიების მუშაობა შეაჩერა და გასაყიდი iPhone-ები ექსპერტიზაზე შესამოწმებლად ამოიღო. იმის გათვალისწინებით, რომ სასამართლოს კომპანიის ბრალეულობა არ ჰქონდა დამტკიცებული, საგამოძიებო სამსახური მაინც აცხადებდა, რომ i+-ი მეორად iPhone-ებს ყიდდა. გამოძიება გვაქვს დაწყებული შპს i+-ის და შპს Apple City-ის მიმართ. ჩვენ ჩავატარეთ რიგი საგამოძიებო მოქმედებები, მათ შორის განვახორციელეთ საკონტროლო შესყიდვები და ექსპერტიზის დასკვნის შედეგად ეს ტელეფონები, რომლებიც რეალურად იყიდებოდა როგორც ახალი ტელეფონები, ქარხნულად ახალი არ იყო და იყო ექსპლუატაციაში ნამყოფი. ამ ფაქტს საგანგებო განცხადებით მალევე i+-ის ადმინისტრაციაც გამოეხმაურა, სადაც აღნიშნული იყო, რომ სახელმწიფო ორგანოს ეს ქმედება კომპანიის იმიჯს ზიანს აყენებდა, რაც თავის მხრივ უარყოფითად ისახებოდა და კომპანიის ფინანსურ მდგომარეობაზე. დღეს, როდესაც ქვეყანას ასე ძალიან სჭირდება ბიზნესის განვითარება, სახელმწიფო ნაცვლად იმისა, რომ ხელს უწყობდეს მას წინსვლაში არასერიოზული ნაბიჯებით, ნაადრევი დასკვნების გაკეთებით, კომპანიისთვის იმიჯის შელახვით ახდენს მის დისკრედიტაციას, რაც ვერ იქნება პოზიტიური სიგნალი ვერც ერთი ინვესტორისთვის. ფინანსთა სამინისტრომ ასეულობით ამოღებულ iPhone-ებზე Apple-თან და სხვადასხვა საერთაშორისო ექსპერტებთან უშუალო კომუნიკაციით 2 წლიანი დეტალური ექსპერტიზა ჩაატარა, რამაც აჩვენა, რომ ამოღებული ტელეფონები რეალურად ახალი იყო. აღნიშნული საგამოძიებო სამსახურისვე გავრცელებული საბოლოო დასკვნითვე დასტურდება. საქართველოს პროკურატურა გაცნობებთ, რომ სისხლის სამართლის საქმეზე 2018 წლის 26 თებერვალს შეწყდა გამოძიება. დაახლოებით 2016 წლის ივნისის თვეში i+-ის მაღაზიაში მოულოდნელად შემოვიდა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ჯგუფი და დაიწყო გამოძიება. კერძოდ გამოძიებას ჰქონდა პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, თითქოს i+-ი ყიდდა მეორად ტელეფონებს როგორც ახალს. ამასთან დაკავშირებით მოკვლევა ითვალისწინებდა რამდენიმე სახის ექსპერტიზას, მათ შორის ჩატარდა საქართველოშიც ექსპერტიზა, ექსპერტის ეროვნული ბიუროს მიერ მოხდა გამოკვლევა ტელეფონები იყო თუ არა ნამდვილად მეორადი და ასევე გადამოწყვეტა ტელეფონები Apple-ის საიტზე, როგორც ვიცი, იმეი კოდებით და იქიდანაც
მოხდა კონკრეტული პასუხების მიღება. დაახლოებას გამოძიება დაახლოებით სადღაც წელიწად ნახევარზე მეტ ხანს გაგრძელდა და საბოლოოდ თებერვალში უკვე წელიწად ნახევრის მერე შეწყდა. კომპანიაში ამ ყველაფერს უშუალოდ კონკურენტებს და მათი მხრიდან i+-ის წინააღმდეგ ბრძოლას უკავშირებენ. i+-ის მიმართ შავი პიარის გავრცელება კომპანიაში კონკურენტი კომპანიების i+-ის წინააღმდეგ განხორციელებული დაპირისპირებით ხსნიან. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გავაკეთეთ ფაქტების კონსტატაცია ეროვნული ახსოვების ეროვნული ბიუროსგან, სადაც ჩანს, რომ ვალერიან ცერცოძის და მისი მეუღლე გვანცამი ქუჭაძის მთელი სამეგობრო ჩართული არის ჩვენს დისკრედიტაციაში. თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ Facebook გვერდზე და სადაც ჩაწერთ, აი ხან ეფის მოხმარებათა საზოგადოება გააკეთეს გვერდი ეგეთი, თითქოს ეფის მოხმარებათა საზოგადოება ამ დროს დილიდან საღამომდე მითის ჩვენი ანტიპიარი ამ გვერდზე და სულ მათი თანამშრომლების მხრიდან. ყველა არის ვალერიან ცერცოძის და მისი ვალერიან ცერცოძის ცოლის მეგობრები თან. უმეტესობა 90%, 99%. მათი მეგობრები არიან. ჩვენ ფაქტების კონსტატაცია გავაკეთეთ და ჩანს რა კომენტარებს წერენ. აი iPhone Plus-ში ვიყიდე ტელეფონი განიფუჭდა და iPhone Plus-ში ვიყიდე განიფუჭდა ყველა. აი ტექნიკის მის მართველი მენეჯერი ვინც არის გვანცამი ქუჭაძე ვალერიან ცერცოძის ცოლი, ყველა ამის მეგობარი ჩვენთან უყიდია ყველას ტელეფონი გუშინ იყიდეს გაუფრთხილდა თუმცა აი ეს რაღაცებს წერენ სულ ჩვენზე. i+-ის გენერალური მენეჯერის განცხადებით კომპანია მილიონზე მეტ მომხმარებელს მოემსახურა. შესაბამისად კომპანიაზე მეტად ის მომხმარებლები დაზარალდნენ, რომლებმაც i+-ზე უარი თქვეს და სხვა კომპანიის მომხმარებლები გახდნენ. i+-ის წინააღმდეგ ხელოვნურად აგორებული კამპანიის გამო. მომხმარებლების მინდა თქვა ფაქტი, რომ ჩვენ ამ წლების განმავლობაში მოემსახუროთ მილიონზე მეტ მომხმარებელს. ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისა, რომ კომპანია ამ შემთხვევაში არ გაკოტრდა, რადგან სერიოზული წინააღმდეგობა მიმდინარეობდა ჩვენს წინააღმდეგ, რომ ჩვენ ყიდით მეორად iPhone-ებს. თუმცა მომხმარებლებმა საკუთარ თავზე გამოსცადეს ის, რომ ნამდვილად ორიგინალი iPhone-ები არის ჩვენთან და მეორადი iPhone-ები ჩვენ არასოდეს გაგვიყიდია. ხოლო იმ მომხმარებლებს, რომლებიც ჩვენთან არ შეუძენიათ იმის გამო, რომ შეეშინდათ მათ კონკრეტულად, რომ ჩვენთან შეიძლება ყოფილიყო მეორადი iPhone-ები, მოუწიათ უფრო ძვირი ფასების გადახდა, იმიტომ რომ მოუწიათ სხვა მაღაზიებში მისვლა. მე ვეტყვი ჩვენს მომხმარებლებს და საზოგადოებას, რომ დიახ, მეგობრებო, სახელმწიფომ ამ შემთხვევაში ღია თქვა, რომ ჩვენთან მეორადი iPhone-ები არ იყიდება. კომპანია i+-ი ქართულ ბაზარზე 2009 წლიდან ოპერირებს და მომხმარებლებს Apple-ის პროდუქციას თავაზობს. მე არ მაქვს არანაირი მიმართება, მიუხედავად ბიზნეს გადაცემის ფორმატისა და მიუხედავად ბევრი кейსისა, რომელზეც ადრე ვსაუბრობდი, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური და მათ ძალიან მნიშვნელოვნად გამოავლინეს თავი იგივე ხაისში და ჭუბერში მიმდინარე ამბებთან დაკავშირებით, რომელიც ხეთრის არასწორ გამოყენებას უკავშირდებოდა. შესაბამისად, ლევან გამყრელიძის უწყების ეს დასკვნა i+-თან დაკავშირებით ჩვენი მხრიდან ყოველ შემთხვევაში კითხვებს დამატებით არ წარმოშობს, მაგრამ ჩვენ დაგვჭა გარკვეული კითხვები თავად კომპანია i+-თან და სწორედ ამიტომ მოვიწვიეთ, მიუხედავად იმისა, რომ მათი ნაწილი უკვე იყო სიუჟეტში, გოგა თირქია, იგი i+-ის გენერალური მენეჯერია და არის ჩვენთან ერთად გოგა დილამშვიდობის და ასევე მივესალმები გიორგი ჩიხრაძეს, რომელიც i+-ის მენეჯერია გიორგი დილამშვიდობის. მოდი ესე ვთქვა, რაღაცა პროცესი დასრულდა, მაგრამ რა ტიპის დოკუმენტალური იურიდიული მასალა მიიღო i+-მა ამ ეტაპზე? ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ინსტანცია, რაც შეიძლება იყოს, თუმცა მას ზემოთ არის კიდევ გენერალური პროკურატურა, მაგრამ ამ ეტაპზე მაინტერესებს რითი ამოიწურა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურისგან. გოგისმენთ. ბატონ გიორგი, პირველ რიგში რაც მაყურებელს პირდაპირ შემეძლია უთხრა, რომ სპეკულაცია, რომ i+-ში იყიდება მეორადი iPhone-ები, ეს უნდა დასრულდა, რადგან მე ხელში მიჭირავს საქართველოს მთავარი პროკურატურის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, სადაც ღიად შავი თეთრზე წერია, რომ დასრულდა მოკვლევა ამ საქმესთან დაკავშირებით, ეს იყო ბლეფი და რეალურად iPhone Plus, იგივე i+, არასოდეს გაუყიდია მეორადი iPhone-ები. ანუ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ყოველთვის ყიდით ახალ მოწყობილობას, ცხადია, ეხაც ასე გრძელდება. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური შევიდა i+-ში 2016 წელს. 2016 წელს მან ჩვენი მაღაზიებიდან ამოიღო მოულოდნელად, ანუ ამოიღო საკმაოდ დიდი რაოდენობით, ასეულობით iPhone-ი. ამის გადამოწმობა მოხდა Apple-ის ექსპერტების მიერ, სხვათა შორის ჩართული იყო ამერიკელი ექსპერტები ჩემი ინფორმაციით. ეს ცხადია გადამოწმდა სამხარაურის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში. მოხდა იმეი კოდების ამ შემთხვევაში გადამოწმება. ჩვენგან ამოღებული იქნა ყველა ტიპის საბუთი, რომელიც იყო ამ შემთხვევაში ნასყიდობის ხელშეკრულებები და ასე შემდეგ. მომხმარებლების მიმართ მოხდა
საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების მიერ დაკავშირება არც ერთი ფაქტი არ გამოვლინდა, რომ i+-ი ყიდდა მეორად iPhone-ს. ეს ნიშნავს, რომ სპეკულაცია, რომელიც ამ წლების განმავლობაში ინტერნეტ სივრცეში თუ მედიაში გავრცელდა, რომ i+-ი ყიდდა მეორად iPhone-ს, ოფიციალურმა უწყებამ არ დაადასტურა და მე კიდევ ერთხელ ხელში ვამბობ, რომ ხელში მიჭირავს ეს დოკუმენტაცია, რომელიც ამის შესახებ ღიად შავი თეთრზე წერია. ანუ ასრულებს იდეაში უკვე ამ თემას. ასრულებს ამ თემას და ნათელს ფენს, რომ ჩვენთან არც ეხლა ცხადია და არც მაშინ, არც არასოდეს მეორადი iPhone-ები არ გაყიდულა. ეს ჩვენ საზოგადოებას მინდა კიდევ ერთხელ უთხრა გიორგი, ამას თქვენს კითხვასთან დაკავშირებით და თქვენს კი პასუხობთ, რომ კონკრეტულად ეს кейსი, რომელიც არის ჩვენს წინააღმდეგ, ზოგადად ბიზნესისთვის ესეთი მდგომარეობა სხვა შორის არ არის კარგი, ცხადია არ არის კარგი, იმიტომ რომ ჩვენ ამის გამო იმიჯის კუთხით შეგვექმნა რაღაც ტიპის რეპუტაციული მდგომარეობა, მაგრამ ერთადერთი ყველაზე დიდი პლუსი, რაც კრიზისში გადაიზარდა ეს მდგომარეობა კომპანიის კრიზისში, ეს იყო ის მომხმარებლები, რომლებიც ჩვენ გვყავს. ეს არ არის ლოიალურობაზე არანაირი გავლენა არ მოუხდენია. ის ვინც i+-ში დადიოდა, აგრძელებს რაღაც დოზით ცხადია მოახდინა. ცხადია, იმიტომ რომ როდესაც სახელმწიფო უწყება და როდესაც მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ iPhone Plus-ში მეორადი iPhone-ების ამოღების ფაქტზე საგამოძიებო სამსახური შევიდა, ცხადია ეს აისახებოდა რაღაც ნაწილზე. თუმცა ჩვენ მომსახურებთ მილიონზე მეტ მომხმარებელს და მათ ჩვენი სერვისი გამოსცადეს, ნახეს როგორი ტიპის მომსახურება გვაქვს. როდესაც მაგალითად თქვენ ამ შემთხვევაში პირობითად იძენთ ტექნიკას კომპანიაში, თქვენ უშუალოდ ხართ მომსწრე და თქვენ როდესაც პირველი პირი ხართ, ნაკლებად იჯერეთ მესამე პირის ინფორმაციას, თუნდაც ეს იყო სახელმწიფო უწყება. თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც არ მოსულან, არ მიუღიათ იმ პერიოდში მომსახურება ჩვენგან. ახალი კლიენტების შეძენასთან დაკავშირებით გავლენა სრავარაუდოდ რაღაც ნაწილზე ექნებოდა. თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში მინდა ეს ამის შეფასება რთულია, როდესაც საუბრობთ უკვე ბრენდის იმიჯზე და ასე შემდეგ, მაგრამ მინდა კითხოთ ფინანსურად თუ დათვალეთ, თუ გაქვთ უკვე კონკრეტული რიცხვები, რა ზარალი მოგიტანათ ტექნიკის ამოღება და 2 წლის შემდეგ მისმა დაბრუნებამ რეალურად მხოლოდ მას შემდეგ, რაც საგამოძიებო უწყებამ დაასრულა მოკვლევა და კონკრეტული შედეგიც დღეს გვაქვს. კი. ამასთან დაკავშირებით ანუ ზუსტად ასე ციფრების განსაზღვრა ცოტა რთულია, რადგან ცოტა აბსტრაქტული თემა არის, რომ რამდენი ადამიანი დაგვაკარგენა ამ განსაზღვრებამ. ამის შეფასება შეუძლებელი არის, თუმცა დაახლოებით გვაქვს წარმოდგენა, ჩვენ მივიღეთ რამდენიმე სახის ზიანი. პირველი იყო ის, რომ შესაძაც შემოვიდა სახელმწიფო უწყება, ჩვენ გავჩერდით. მაშინ ჩვენი მაღაზია არ მუშაობდა, შესაძლოა მომხმარებელს ვერ ემსახურებოდით. მეორე ზიანი, რაც მივიღეთ, იყო ტელეფონები, რომელიც მთლიანი მარაგი წაღებული იყო, 100-ზე მეტი ტელეფონი იყო წაღებული, რომელიც იმ დროს იყო საკმაოდ მაღალი თანხით შეფასებული, დაახლოებით 1600-დან 2000 ლარამდე იყო დიაპაზონი, ცალი. და ესეთი ტელეფონი ჩვენ რეალურად 100 ცალი დავკარგეთ მარაგიდან. ნუ შემდეგ რა თქმა უნდა დაგვიბრუნეს, მაგრამ ეს გამოღებული იყო და შესაძლებელი იყო. შესაბამისად, როდესაც აი მომხმარებელი მოდიოდა, ფიზიკურად არ ქონდა ტელეფონი, იმისთვის მიგვეცა. ამიტომაც აი მახსოვს იყო ესეთი მომენტები, რომ ჩვენც ვეუბნებოდით, რომ დაეტოვებინათ თავის ნომერი, თვითონ თავის ინიციატივითაც გვიტოვებდნენ ნომერს, და როდესაც სტოკი შევსებოდა, მოდიოდნენ და სამსად ყიდულობდნენ. და მესამე ზიანი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, იყო ის, რომ როდესაც ეს ტელეფონები დაგვიბრუნეს, მოგეცნებათ ტექნიკა ისეთი რამე არის, რომ შეიძლება ეს წელს ახალი შესაძლებლობა. და როდესაც ეს ტელეფონები დაგვიბრუნეს, თუ საბაზრო ღირებულება მაშინ იყო 1600 ლარი, სიტყვაზე ამბობ. ეხლა 400 ლარადაც კი შეიძლება ვერ გაყიდო, როდესაც 2 წელი გავიდა თითქმის. შესაბამისად, ნუ ამის უკვე ციფრებში გაზომვა შეიძლება და საკმაოდ დიდია, 60-70% კი შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ ის ზიანი, რომელიც ჩვენ იმიჯის კუთხით მოგვადგა, ეგ უფრო დიდი ზიანი იყო, ვიდრე ეს სადღაც 60-70%, რომელიც იმ ტექნიკის ფასიდან დავკარგეთ. კი, წლების განმავლობაში სხვა შორის თქვენ ამ შემთხვევაში იცნობთ ჩვენს პროდუქციას და შესაბამისად ამ მიმართულებით უმეტესობა ამ შემთხვევაში საზოგადოების დიდი ნაწილი, საკმაოდ დიდი ნაწილი, მით უმეტეს, რომელიც არის მედიაში, კარგად უყურებდა მიმდინარე მოვლენებს და როდესაც ხდებოდა მუდმივი აპელირება ამასთან დაკავშირებით, ცხადია ეს იმიჯზე დაარტყამდა კომპანიას. ერთადერთი კიდევ
ვახსენებ, რომ მომხმარებლების მიერ კარგმა ჩვენს მიერ კარგმა მომხმარებლის მომსახურების გაწევამ ეს იყო ერთადერთი მიზეზი, რის გამო ჩვენ კრიზისში არ აღმოჩნდით. მხოლოდ ერთადერთი მიზეზი. სხვა შორის მინდა აღვნიშნო გიორგი, ჩვენ რამდენჯერმე ვიყავით თქვენ გადაცემის სტუმარი და მან საუბრობდით ხოლმე იმ ახალ მომსახურებთან დაკავშირებით ჩვენ არ გავჩერებულ ვართ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ პარალელურად მიმდინარეობდა ჩვენ დისკრედიტაციის კამპანიები, ჩვენ ვაუმჯობესებდით მომსახურებებს. მივდიოდით წინ, იმიტომ რომ ეს იყო ერთადერთი გადარჩენის გზა კომპანიის. და მინიმუმამდე იზარალი მათ შორის ასეც გიორგი საუბრობდა, რომელიც ფაქტია, რომ არის მაინც თანხაში გამოხატული და მონეტიზებული რა. და მთავარია დღეს უკვე გვაქვს კონკრეტული დოკუმენტი, კონკრეტული დასკვნა. ეს მარტივი გზავნილია BMG-სგან, ამ შემთხვევაში უკვე ავიღებ ჩვენ თავზე, იმიტომ რომ ყველანაირი დოკუმენტები i+-ის წარმომადგენლებმა გვაჩვენეს და აქ არის წარმოდგენილი. წეგან გოგამ პირდაპირ გაჩვენათ მთავარი პროკურატურის გზავნილი, მიღმა იმისა, რომ სიუჟეტში იყო ასახული ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის გადაწყვეტილება, მიღმა იმისა, რომ სტოკი დაბრუნდა, არის მარტივი გადაწყვეტილება. i+ არც ერთ ეტაპზე ოპერირებისა ამ კომპანიას არ გამოუყენებია iPhone-ის მეორადი აპარატურა. ანუ საუბარი არის ტელეფონებზე ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუმცა დარწმუნებული ვარ ეს ყველაფერზე ვრცელდება ამ შემთხვევაში. თქვენ სიახლეების გექნებათ რაღაცა როგორ დარწმუნებული ვარ ამის გარდა და მოდი ამ თემას ნუ გავუშვებთ ხელიდან ამ შანსს, რომ ამაზე არ ვისაუბროთ. სხვა შორის ეს ამბავი მეორადი iPhone-ები რო არ იყიდება, ეს ექსკლუზივი არის თქვენი პირველად გავიდა თქვენი ეთერის მეშვეობით, ანუ მაყურებელი პირველად გებულობს ამ ინფორმაციას, რომ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა დაასრულა დასკვნა ამ თემასთან დაკავშირებით სიახლე ეს ექსკლუზივია და მინდა აღვნიშნო რომ სხვა შორის შაბათს გასულ ერთი კვირის წინ გავიდა სიუჟეტი რომელიც კავშირში იყო ამასთან დაკავშირებით ჩვენ კონკურენტებს უკავშირებთ ამ ფაქტს უბრალოდ არ გვინდა ღრმად შესვა ამ თემასთან დაკავშირებით თუმცა ცხადია ყველასთვის რა მოხდა როგორ მოხდა რუსთავის სიუჟეტშიც ბოლო რაღაც ფაქტი გამოვლინდა უბრალოდ მე არ მინდა აქ ამ ეთერში ვისაუბრო ამასთან დაკავშირებით გარდა ამისა გარდა ამ ფაქტისა რომელიც აბსოლუტურად მნიშვნელოვანი თემა არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ეს გვინდა რომ ყველა ამ შემთხვევაში მომხმარებელს, მაყურებელს უთხრათ, მივაწოდოთ. გვაქვს ცხადია ჩვენ სიახლეები, იმიტომ რომ სიახლეების გარეშე კომპანია უბრალოდ ვერ განვითარდება. ჩვენ ვართ კომპანია, რომელიც 9 წლის მანძილზე, 2009 წლიდან უბრალოდ ვართ პირველები და თუ თქვენ ნახავთ, გიორგი, აი თუნდაც საბანკო სფეროში, თუნდაც სხვა სფეროებში იცვლებოდა პირველი ადგილები ყოველთვის იცვლებოდა. ჩვენ ვართ ერთ-ერთი კომპანია, ერთ-ერთი კომპანია ცხადია სხვების იქნებიან, რომელიც ამ ბაზარზე ყოველთვის ინარჩუნებს პირველ ადგილს, მიუხედავად ამ ხელაუზარმაზარი იმიჯის რყევისა, რომელიც ხდება ამ შემთხვევაში კონკურენტების თუ ასე შემდეგ სხვა მესამე მხარის მხრიდან, ჩვენი პლუსი არის ჩვენი გუნდი, მოტივირებული გუნდი, რომელიც ჯერა რასაც აკეთებს, ჩვენი ამ შემთხვევაში პლუსი არის ბაზარზე და მარკეტინგზე ის რომ ჩვენ მომხმარებელთან ვართ ღია, პირდაპირ ვესაუბრებით მათ და არასოდეს არ შეყვავს არც მარკეტინგულ ხაფანგში, თითქოს და რაღაც ინფორმაცია მივაწოდოთ, რომელიც თითქოს მომხმარებელი მოტყუდება, იმიტომ რომ ძალიან მარტივია ამ შემთხვევაში, როდესაც ტექნიკაზე არის საუბარი, რაღაც დონეზე მომხმარებლის ინფორმაციის შეყვანა. თუმცა ეს ასე არ ხდება და ეს არის ჩვენი პლუსი, გულწრფელობა და თანამშრომლების მუშაობა, რომლებიც ჯერათ რას აკეთებენ ღიაობა. მეც კი მაჯობა ისე ჩაკვასა ის გენერალურმა მენეჯერმა. ბოლოს ველოდებოდი რომ აი სტივ ჯობსი აი აქ დაიბადა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მართლა მახარებს ვალიდაცია იმ თემისა, აი ამ ფორმით, როგორიც რეალურად მოხდა და ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ i+ მიულოცო გოგა თირქიას, მიულოცო გიორგი ჩიხრაძეს, გოგა გახლავთ i+-ის ვინც არის გენერალური მენეჯერი, გიორგი კი i+-ის მენეჯერი და იმ მომხმარებლებს, რომლებიც განსაკუთრებული ლოიალობით გამოირჩეოდნენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გილოცავ ჩემო ბატონო და იმათაც კი ვინც i+-ის მომავალი კლიენტები და მომხმარებლები გახდებით წინ დიდი სიამოვნება გელით. მადლობა მეგობრებო. უცებ 2 სიტყვა შეგვიძლია დავამატო. რატო არ გამიკვირდა? უცებ ვიტყვი რომ მათ ჩვენ სხვა შორის პროექტი გვაქვს ამასთან დაკავშირებით, ჟურნალისტებს და არა მარტო საზოგადოების წევრებს ჩვენ ვუხსნით i+-ის კარს, ეს იმას ნიშნავს რომ თქვენ შეგიძლიათ ბექში შემოხვიდეთ. უბრალოდ ჩვენს მეილზე info@iphone+.gz-ზე გამოგვიგზავნეთ ეს მოთხოვნა რომ თქვენ გნებავთ რომ ამ შემთხვევაში მოახდინოთ i+-ის დათვალიერება და შიდა სამზარეულოს გაცნობა, ან 219-60-60 და გავშერდეთ ჩვენ აუცილებლად გამგეხმაურებით და შეგიძლიათ დაგათვალიერებინოთ აბსოლუტურად ყველა ის ჩვენ სამუშაო პროცესი, რომელიც ზოგადად შიგნიდან გარედან არ ჩანს.
გოგა და გიორგი უკეთეს შემთხვევაში ან ამ სტუდიაში ან უკვე გასულები მოისმენენ კიდევ ერთ ამბავს, რომელიც სულ რამდენიმე წუთში იქნება. ძალიან საინტერესო პიროვნება და საინტერესო კომპანია უნდა გაგაცნოთ რამდენიმე წუთში. ამას უკვე ანა ლაპიაშვილი და ბექა ბაციკაძე გააკეთებენ, თუმცა გიორგი გალანჩივაძე და კომპანია პირადი იურისტი არის ნამდვილად ის თემა, რომელიც BMG-ის ყურადღებას იმსახურებს სრულად განსხვავებული მიდგომებით. მიუხედავად იმისა, რომ ნახევარი საქართველო კი არა, მეორე ნახევარიც და მესამეც გადასულია და ყველა დავობს, ეს არის რაღაცა განსაკუთრებული, რომელზეც გიორგი ბალანჩივაძე BMG-ის ეთერში სულ რამდენიმე წუთში ისაუბრებს. ამისთვის რა უნდა გააკეთოთ? დათქვეთ ყველაზე საინტერესო რეკლამით TV პირველზე და რაც თავარი არ გადართოთ წინ საინტერესო ინტერვიუ გელით. რეკლამის შემდეგ საქმიანი უკვე ბექა ბაციკაძესთან ერთად დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობის ბექა. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. მივესალმებით მაყურებელს და პირდაპირ შემდეგ სტუმარს და თემას წარვადგენ, რომელიც გიორგიმ უკვე დაანონსა რეკლამის წინ. ამ ბლოგში მას პინძლობ გიორგი ბალანჩივაძეს შეპესე პირადი იურისტი დამფუძნებელს, რომელიც პირველი დისტანციური სამართლებრივი მომსახურების კომპანია და კლიენტებს კორპორატიული და საცალო მომსახურების ფართო სპექტრის პრობლემის გადაჭრას და მის გზებს თავაზობს. რა თქმა უნდა, სამართლის სხვადასხვა სფეროში. უფრო კონკრეტულად იურიდიული მომსახურების რომელ სფეროებშია პირადი იურისტი ბაზარზე წარმოდგენილი, ამას სტუმარი თავად გვეტყვის. დილა მშვიდობის, მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა გამშვიდობებისთვის. დასაწყისში რომ გითხრათ, რას თავაზობ ზოგადად მომხმარებელს და რამდენი ხანია რაც ბაზარზე ოპერირებთ. მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს. ბაზარზე ვარსებობთ უკვე ერთ წელზე ცოტა მეტი ხანია, 2017 წლის მაისში ჩამოყალიბდა ჩვენი კომპანია. ძირითადად თავაზობთ დისტანციურ სერვისებს, იურიდიულ სერვისებს ჩვენ მომხმარებლებს. ჩვენი მომხმარებლები არიან როგორც ფიზიკური პირები, ასევე იურიდიული პირები. ანუ მხოლოდ დისტანციური მომსახურება გაქვთ ამ შემთხვევაში შეთავაზებული? მხოლოდ დისტანციური მომსახურება არ გვაქვს. უბრალოდ ჩვენი პლუსი არის როგორც ვთქვათ ესეთი დისტანციური სერვისები. ეს პლუსები გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ვიყოთ უფრო მოქნილები, უფრო სწრაფები, უფრო ხარისხანები და უფრო ხელმისაწვდომები. ერთი წელი უკვე კარგი გამოცდილების საფუძველს იძლევა, თუმცა მანამდე როცა გადაწყვეტთ, რომ ეს კომპანია ასეთი ფორმით გაგაკეთებინათ, მოთხოვნის საპასუხოდ გააკეთეთ თუ რეალურად შესაძლებლობამ გააჩინა ჩვევა, რომ ასეთი ფორმითაც შესაძლებელია იურიდიული კონსულტაცია და იურიდიული დახმარება მიიღოს ადამიანმა. რა თქმა უნდა, მოთხოვნის, იმიტომ რომ რეალურად დღესდღეობით ბაზარზე კომპანია, რომელიც თავაზობს ანალოგიურ სერვისებს, ანუ ამ ეტაპზე არ არის. მოთხოვნა რა თქმა უნდა იყო, შესაბამისად მოთხოვნიდან წამოვიდა უკვე ჩვენი კომპანიაც, ასე რომ ვთქვათ, კომპანია არის დაახლოებით ანალოგიური სერვისები, რაც არის ევროპაში მიღებული პრაქტიკა. და შესაბამისად ეს პრაქტიკა გადავნერგეთ, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ რეალობაში გადმოვნერგეთ და შევთავაზეთ საქართველოს რეალობაში იურიდიულ სერვისებს. ალბათ ყველა სფეროზე შეუძლებელი არის, რომ ასე ონლაინ რეჟიმში იურიდიული კონსულტაცია მიიღოს ადამიანმა სრულფასოვანი. თქვენ რა მიმართულებებზე ხართ და არ ვიცი, შეიძლება ვცდები, რომ ყველა სფეროში არ შეიძლება და შეიძლება ყველა მიმართულებით შეიძლება, მაგრამ თქვენ რაზე გადაწყვეტთ აქცენტირებთ, რომ საქართველოში როცა პირველად კეთდებოდა, ალბათ გარკვეული მოკლევაც დაგჭირდათ, რომ იგივე ევროპული ანალოგები გადმოგეტანათ. აი ამ შემთხვევაში რა აირჩიეთ და რა იყო უპირატესობა? ზოგადად ჩვენი უპირატესობა ამ კუთხით მომსახურების კუთხით, რადგან დისტანციურები ვართ, არ გულისხმობს იმას, რომ მხოლოდ დისტანციურ რეჟიმში განვიხილოთ მომსახურებებს. უბრალოდ დისტანციური სერვისები აძლევს კლიენტს იმ პრივილეგიას, რომ უფრო რეალურ რეჟიმში და უფრო სწრაფ რეჟიმში მიიღოს სერვისები, არ იყოს შეფერხებები ამ კუთხით, თუმცა თავის თავში არ გამორიცხავს იმას, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ კლიენტებს ხვდებით და შეხვედრის რეჟიმში, ასე რომ ვთქვათ, გვაქვს იგივე სერვისები ჩვენს შორის, მათ შორის ჩამონათვალ სერვისებში, რომელიც მხოლოდ დისტანციური არ არის. შეიძლება ეს ერთ-ერთი სერვისი იყოს იურისტის ვიზიტი, რომელიც გულისხმობს, რომ მაგალითისთვის, როცა ჩვენ რომელიმე მომხმარებელს სჭირდება იურისტი, რომ მაგალითად შეხვედრაზე გაიყოლოს, ან დაისროს, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დისტანციურები ვერ ვიქნებით და იურისტი უკვე იმ შეხვედრაზე მეგობრებოდა. მომსახურების ხარისხის და, თქვათ, ფასის კუთხით დისტანციური სერვისი აზვირებს თუ არა რეალურად მომსახურებას. რა უპირატესობას გაძლევთ? უპირატესობა
მშენებლობას კონკრეტულად თავიდანვე ეს თქვი ეს საკითხი რომ ანუ რადგან დისტანციურები ვართ უფრო ხელმისაწვდომები ხდებით ამ კუთხით რეალურად ჩვენი სერვისები რომ აიღოთ მაგალითისთვის ჩვენ ვემსახურებით ჩვენს კლიენტებს ერთი წლის ფარგლებში ძირითადად ესეთ ხელშეკრულებას ვაფორმებთ და ერთ წლის განმავლობაში შეიძლება მომხმარებელმა სერვისი მიიღოს წლიურად 1000 ლარის გადახდის შემთხვევაში ანუ თქვენ მოგეხსენებათ ახლა 1000 ლარი საკმაოდ პატარა თანხა არის ერთი წლის სერვისისთვის მაგრამ რადგან ჩვენ დისტანციური სერვისი ვართ დისტანციური სერვისი რეალურად გვაძლევს ამ საშუალებას რომ იყოს ბაზარზე ხელმისაწვდომი მაგრამ მომხმარებელი ამ შემთხვევაში უპირატესობას გარდა თანხისა იღებს იმაში რომ ონლაინ შეუძლია სწრაფად მიიღოს სფეროები ვიკითხე და მინდა კითხოთ ანუ სამართალი ბევრი მიმართულებით შეიძლება იყოს თქვენ რომელ დარგებზე შეგიძლიათ კონსულტაცია და რომელზე პროფილდებით ამ შემთხვევაში კი ანუ ჩვენი კონკრეტული ერთი მიმართულება არ გვაქვს ჩვენ როგორც ჩვენს კლიენტების სპექტრს რო გადახედოთ ესენი არიან სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები მათ შორის შეიძლება იყოს სამშენებლო სფერო შეიძლება კონკრეტულად მაგალითად დისტრიბუციის სფერო ან მაღაზიები კონკრეტულად შეიძლება ან ნებისმიერ სფეროს ვემსახურებით და ნებისმიერი სამართლებრივი მიმართულებით ანუ მათ შორის ეს შეიძლება იყოს სამართლის კონკრეტული მიმართულებები რაიმე ტიპის ანუ არა მხოლოდ სამოქალაქო სამართლის სისხლის სამართალი სამოქალაქოს ადმინისტრაციულს და ყველა მიმართულებას აბსოლუტურად რაც სამართალი ითვალისწინებს ყველა სერვისს ვაძლევთ აბსოლუტურად მაგრამ როცა ონლაინ და დისტანციურ სერვისებზე რამდენი იურისტი არის ამ ეტაპზე ჩვენ კომპანიაში არის 15 იურისტი რაც შეეხება კლიენტების რაოდენობას ანუ ეხლა ამ ეტაპზე უკვე 300-მდე კომპანიას ვემსახურებით და ეს კომპანიები როგორც აღნიშნე არ არიან ერთი და იგივე სფეროს წარმომადგენლები ზოგადად როცა ესე ადამიანებს უშუალო კონტაქტი არ აქვს ხონდებით მეტეს იურიდიულ კონსულტაციაზე ლაპარაკი მაინც უჩნდებათ კითხვები და ალბათ ეხაც გავუშვებათ რომ რამდენად შეიძლება ენდო ასეთ მომსახურებას და რამდენად შეიძლება კომპიუტერთან მშდომა მიიღო რეალური რჩევა და რეალური ჩართულობა იყო საქმეში გარანტირებული. აი ამ ყველაფრისათვის იმ კლიენტებისათვის ყოველ შემთხვევაში ვინც ჯერ არ არიან, თქო, ასეთი მომსახურებით, თქო, სარგებლობა არ ქონიათ, აი რა არგუმენტი გაქვთ თქვენ ეჭვების გასაფანტად? კი ბატონო. ანუ ზოგადად პირველი არგუმენტი რაც უკვე ჩვენმა გამოცდილებამ მოგცა ეს არის რომ ამ ერთი წლის მანძილზე შევძელით და 300 კომპანია ასე ვთქვათ ავიყვანეთ ჩვენ მომსახურებაში ყველაზე დიდი არგუმენტი ამ ეტაპზე როცა კლიენტებს ხვდებით და ვთავაზობთ ჩვენ სერვისებს გვაქვს ეს თუმცა საწყის ეტაპზე რა თქმა უნდა ეს არგუმენტი არ ქონდა და ვცდილობდით რომ ჩვენი პროფესიონალიზმით მოგვეხიბლა ასე ვთქვათ კლიენტი როგორ ხდებოდა ეს კონკრეტული შემთხვევა ანუ თავაზობდით თუნდაც მათ სატესტო რეჟიმში რაიმე სერვისის მიღებას და ამ შემთხვევაში უკვე კლიენტი თავისთავად რწმუნდებოდა რამდენად რეალურად რასაც თავაზობდით ის რეალობა იყო და არ იყო მაგალითად ტყუილი და არ იყო ის მომენტი რომ ჩვენ შემთხვევაში აი დისტანციური სერვისი არის და ეს სერვისი შეიძლება ვერ გამოიყენოს იქიდან გამომდინარე რომ საქართველოში იურისპრუდენციაში ზოგადად დისტანციური სერვისები არის ძალიან რთულად შესული და ჩვენ მოვედით კომპანია პირადი იურისტი და ვთავაზობთ ახლა რომ დისტანციურად მოგესახურებთ და შენ საქმეს ინდივიდუალურად განვიხილავთ ყოველჯერზე კონკურენტების მხრიდან აღქმა როგორი იყო და რამდენად კონკურენტუნარიანია ზოგადად ბაზარი და ეს პლუსია როდესაც ონლაინ თქვათ დისტანციურად შესაძლებელი არის კონსულტირება თუ ეს გარკვეულწილად არის უბრალოდ თანაბარ პირობებში ჩაყენება და დროსთან დაკავშირებული ფაქტორი მხოლოდ კონკურენტებთან მიმართებაში ანუ როგორც აღნიშნე ამ მიმართულებით კონკრეტულად ეს სფერო როგორც ჩვენ გვიყავია ეს მიმართულება ამ ეტაპზე ბაზარზე კონკურენტი არ ყავს ამ მიმართულებით ვართ პირველი და ამ ეტაპზე ლიდერი კომპანია იგივე კლიენტების მოცულობიდან გამომდინარე და იგივე იმ საქმეებიდან გამომდინარე რაც რეალურად ამ კლიენტებისგან ჩვენამდე მოდის რამდენად მომავალში იქნება ამ კუთხით კონკურენტული კომპანიები სამწუხაროდ ვერ გეტყვით იმიტომ რომ დღესდღეობით სიტუაცია არის შემდგომში რომ იგივე საადვოკატო ბიუროები რაც არის დაახლოებით მათ შეუძლიათ რომ ანალოგიური სერვისები შეთავაზონ და ნაწილობრივ რეჟიმში თავაზობენ მაგრამ ჩვენი ასე ვთქვათ პროპაგანდა მიმართულია იმ მიმართულებით რომ ჩვენ უფრო დისტანციურ პროპაგანდას ვეწევით და დანარჩენი ასე ვთქვათ იურიდიული სამსახურები პირიქით. თავიდანვე 15 იურისტი დაიწყეთ თუ გაიზარდა მათი რაოდენობა? რა თქმა უნდა 15 და გამომდინარე იქიდან რომ რაღაც დინამიკა გექნება ცხადია ამ ერთ წლის განმავლობაში გეგმავთ თუ არა რომ უფრო მეტი ადამიანი და იურისტი დაიმატოთ იმ შემთხვევაში თუ კომპანიების რაოდენობა გაიზრდება?
და ალბათ გაიზრდება. რა თქმა უნდა, ანუ თავიდანვე რომ დავიწყოთ, თავიდან ყავდა 5 იურისტი, ანუ კომპანიაში იურისტების ზრდა ავტომატურად ხდებოდა კლიენტების ზრდასთან ერთად. რა თქმა უნდა, მომავალშიც ზრდას ვაპირებთ, რადგან კლიენტების რაოდენობა ყოველდღიურად გვეზრდება, ანუ თქვენ წლის განმავლობაში რო აიღოთ თითქმის ერთი კლიენტი ყოველ დღე გვყავს ახალი, შესაბამისად ყველა ახალ კლიენტს იდეაში ახალი იურისტი ჭირდება და ეტაპობრივად, ანუ საჭიროების მიხედვით იურისტების რაოდენობა ემატება მათ. აი მე რო ვიყო თქვენი კლიენტი და კონკრეტულ შეთანხმებას ვაფორმებ ბექასთან, რამდენ ხანში შემიძლია რომ გამოგზავნო დოკუმენტაციაზე მივიღო თქვენი დასტური, რომ იურიდიულად სამართლებრივად გამართული დოკუმენტი არის და შემიძლია რომ რაღაცა შეთანხმება ან ხელშეკრულება გავაფორმო. აი რამდენი ხანი ჭირდება ერთ კონკრეტულ წინადადებაზე პასუხის მიღებას? ერთ კონკრეტულ წინადადებაზე გააჩნია რა ტიპის წინადადება, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ იმავე დღეს დავაბრუნოთ პასუხები. თუ მოცულობითი არის და ფიზიკურად ვერ შევძელით იმავე დღეს დაბრუნება, კლიენტს ეცნობება კონკრეტული დრო, რომ მაგალითად მეორე დღეს დაუბრუნდება ამ და ამ საათზე პასუხი. რამე შეცვალს ხომ არ აპირებთ, იმიტომ რომ მუდმივად იცვლება ტექნოლოგიები, ტექნიკა, რაღაც ადამიანების რო კიდევ უფრო მეტად დაკავებულია და შემდგომ რას გეკმავთ თუ ახლა ეს მომავალში? კი, რა თქმა უნდა ვაპირებთ, ვცდილობთ ამ ეტაპზე და გვინდა რომ დისტანციური არხები გავზარდოთ. ამ კუთხით ვმუშაობთ და უკვე ალბათ ცოტა ხანში მალე იქნება აპლიკაცია ჩვენი. აპლიკაცია მიცემს საშუალებას მომხმარებლებს უკვე ჩვენთან კონტაქტის გარეშეც შეძლონ აპლიკაციის მეშვეობით სერვისების მიღება. Android-ზე იქნება თუ? ორივე შემთხვევაზე იქნება, ანუ iOS-ზეც, Android-ზეც. ქართველები აკეთებენ? კი, ქართველები აკეთებენ. და გვპირდებიან რომ უკვე დაახლოებით შემოდგომისთვის ეს სერვისები გვექნება. ანუ ეხლა თქვენ რო წარმოიდგინეთ ამ სერვის როგორ ღებულობს მომხმარებელი, როცა ჩვენი უკვე კლიენტი ხდება, ამის შემდგომ სერვის შეუძლია მიიღოს ტელეფონის, მეილის ან ნებისმიერი ასე ვთქვათ სოციალური ქსელის მეშვეობით. ამის შემდგომ როცა უკვე აპლიკაცია გვექნება, პირდაპირ აპლიკაციის მეშვეობით რაღაც ტიპის სერვისებს რა თქმა უნდა გამომართებებს. ხო, ყველას ფიზიკურად ამ ეტაპისთვის ვერ შევძლებთ, მაგრამ სამომავლოდ იგეგმება, რომ ამ მიმართულებით ან ჩვენი განვითარება ასე ვთქვათ, ფეხაწყობილი იქნება ტექნოლოგიურ განვითარებასთან მიმართებაში. თუ ტექნოლოგია მოგვცემს საშუალებას, რომ უფრო მეტი სერვისი დავნერგოთ და გავამარტივოთ ამ კუთხით ჩვენი სერვისების ხელმისაწვდომობა კლიენტებისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენს ამ მიმართულებას ფეხს აუწყოთ და შევეცდებით, რომ ეს სერვისები უფრო მარტივი იყოს. აპლიკაციის ენაზე კითხავთ, იმიტომ რომ თვითონ მომსახურება რამდენიმე ენაზე ხორციელდება, ეს თქვენ შესაძლოა როცა გავიგეთ ვებგვერდზე ამოვიკითხა პრინციპში, მაგრამ მაინც ჩვენი მაყურებელთაც რომ გავმარტოთ, რა ენაზე შესაძლებელი არის კომუნიკაცია და საქმეებთან დაკავშირებით შესაბამისად იურიდიული კონსულტაციის მიღება და ამ იურიდიული დოკუმენტების განხილვაც და აპლიკაციაც იქნება თუ არა ასევე მრავალენოვანი. კი, ამ ჩვენ ეხა იდეაში კლიენტებს ვთავაზობთ ამ ეტაპზე სამ ენას, მშობლიურ ქართულ ენას, რუსულ და ინგლისურ ენებს. იგეგმება რომ სამომავლოდ იქნება ფარსის მცოდნე იურისტი, რომელიც საკმაოდ დიდი მოთხოვნა არის ბაზარზე და გამომდინარე ალბათ მალე დავამატებთ ამ მიმართულებას. რა თქმა უნდა, აპლიკაციაც იქნება სამენოვანი, საწყის ეტაპზე ის იქნება როგორც აღმოჩნდა ქართული, რუსული და ინგლისური და დავამატებთ კიდევ რომ ჩვენი სერვისები ზოგადად არის 24 საათიანი მომსახურებით. ანუ ჩვენი კლიენტები სერვისებს ღებულობენ 24 საათის განმავლობაში უწყვეტლივ. წარმატებას გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი იურიდიული კომპანიისათვის იქნება ეს ძალიან საინტერესო ამბავი და ალბათ კონკურენცია კიდევ უფრო გაზრდის შესაძლებლობებს თქვენსაც მათ შორის. გისურვებთ წარმატებას თქვენსა და თქვენს კლიენტებსაც. რამე სიახლე ხომ არ შეგვიძლია კიდევ უთხრათ მაყურებელს სანამ დაგემშვიდობებით. მადლობთ წარმატებისთვის. დავამატებ ერთ მნიშვნელოვან საკითხს, ანუ პასუხისმგებლობის საკითხს. რა პასუხისმგებლობას ვიღებთ ჩვენ მომსახურების გაწევაზე? ჩვენ შემთხვევაში ჩვენ შორის ანუ კლიენტს და ჩვენ შორის გაფორმებული ხელშეკრულება ავტომატურად ითვალისწინებს იმ პასუხისმგებლობას, რომ რომელიმე ჩვენმა გაწეულმა სერვისმა თუ მას რეალურად მიაყენა ფინანსური ან რაიმე ტიპის ზარარი ამ ზარალს კომპანია პირადი იურისტი ანაზღაურებს. ჩვენ შემთხვევაში ჩვენი საქმიანობის რისკები გვაქვს დაზღვეული საზღვაო კომპანია ალდაგში და შესაბამისად ანაზღაურების სქემა არის შემდგომში, რომ ალდაგი აკონაზღაურებს ჩვენ კომპანიას, ჩვენი კომპანია უკვე კონკრეტულ
ასე რომ ვთქვათ, დაზარალებულს. საბედნიეროდ ესეთი ფაქტი ამ ეტაპისთვის არ გვქონია ეს დღის განმავლობაში. არა და ვიმედოვნებთ, რომ არც მომავალში გვექნება, იმიტომ რომ ჩვენთვის რეალურად უფრო რეპუტაცია არის მნიშვნელოვანი ამ კუთხით, რადგან იურიდიული კომპანია ვართ და როგორც იურიდიული კომპანიების სახელს უფრო მეტად უფრთხილდებიან ამ შემთხვევაში ვიდრე ფინანსურ. ალბათ იმედოვნებს ალბათ ვარით. არც მომავალში დიდი მადლობა გიორგი ბალანჩივაძეს და წარმატებები შეპესე პირად იურის ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ და დაგებრუნდებით რამდენიმე წუთში. სამართლის თემას ვაგრძელებთ სხვათა შორის საქმიან დილაში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია პერსონალურ მონაცემთა დაცვის უფლება ადამიანის უფლებათა შორის უმნიშვნელოვანესია, თუმცა თანამედროვე მსოფლიოში ტექნოლოგიების და ინტერნეტის სამყაროში სულ უფრო რთულდება მიმართულებით პირადი ინფორმაციის უცხოთათვის ხელმიუწვდომობა. ზოგჯერ თავადაც გვიჭირს ზღვარის გავლება საჯარო, თუნდაც სოციალურ სივრცეში უბრალოდ განწყობის თუ საკუთარი პერსონალური მონაცემების გაზიარება შორის. Facebook-ის ცნობილი სკანდალის შემდეგ ალბათ ყველაზე თვალსაჩინო იყო იმის დანახვა, რამდენად მარტივია ადამიანების პირადი მონაცემები, ხასიათი და განწყობებიც კი სურვილი შემთხვევაში ერთ ფაილში მოხდეს. საქართველოს პერსონალური მონაცემების დაცვისთვის რამდენიმე წლის წინ საგანგებო აპარატიც კი შექმნა, თუმცა მისი ეფექტურობის გაზომვა ერთი კონკრეტული კრიტერიუმით რთულია. დღეს პერსონალურ მონაცემებთან დაცვის შესახებ კანონზე და მის ეფექტზე ვისაუბრებთ ელენე ჩომახიძის რუბრიკაში. ელენე, მოგესალმები და მიესალმები შენ სტუმარს. ანა, საჯარო სექტორში უწყებებისთვის დაკისრებული ფუნქციების შესრულებისა თუ მოქალაქეთათვის მომსახურების გაწევის მიზნით დიდი მოცულობით პერსონალური მონაცემები მუშავდება. გარკვეულ შემთხვევებში საჯარო დაწესებულებებში დაცულ მონაცემებზე წვდომა აქვთ კერძო ორგანიზაციებსაც. რამდენად ხდება პერსონალური მონაცემების დამუშავების პრინციპებისა და უსაფრთხოების წესების დაცვა და კანონი რამდენად უზრუნველყოფს აღნიშნული მონაცემების დაცულობას. პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის 2017 წლის ანგარიშში ნათქვამია, რომ მონაცემთა ბაზებზე წვდომის მიზნების იდენტიფიცირება და ხელმისაწვდომი მონაცემების მოცულობის განსაზღვრა საჯარო დაწესებულებებში კვლავ გამოწვევას წარმოადგენს. დღეს აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარია რუსა ჭკუასელი, BLC-ის იურისტი. დიდი მადლობა რუსა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან და ამ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. საინტერესოზე და აქტუალურზე ასევე. ანამაც ახსენა დასაწყისში თუნდაც Facebook-ის სკანდალი, თუმცა საერთაშორისო მასშტაბზეც რომ არ გავიდეთ, საქართველოშიც არაერთხელ გამხდარა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში პერსონალური მონაცემების დაცვა. ძალიან ისეთი კრიტიკული საკითხი, აქტუალური და ხშირად მოსახლეობის მხრიდან და საზოგადოების მხრიდან იყო, ესე რომ ვთქვათ, უკმაყოფილების
ობიექტიც გამხდარა აღნიშნული მიმართულება და ამაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრეთ, თუმცა სანამ გადავინაცვლებთ კონკრეტულ მიმართულებებზე, მოდით ზოგადად მაყურებელს რამდენიმე სიტყვით ავუხსნათ რა არის პერსონალური მონაცემები და რამდენად მნიშვნელოვანია აღნიშნული მონაცემების დაცვა როგორც საჯარო ისე კერძო სექტორის მხრიდან. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. პერსონალური მონაცემების დაცვა საქართველოში შეიძლება ითქვას, რომ ახალი თემა არის, ვინაიდან თვითონ კანონი ძალაში შევიდა 2012 წელს და პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორის აპარატი 2013 წელს შეიქმნა, თუმცა იმის გათვალისწინებით თუ რამდენი რეკომენდაცია აქვს გამოცემული, რამდენად აქტიურად მუშაობს თავად ეს აპარატი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ კანონმდებლობა საკმაოდ დახვეწილი და განვითარებულია. პერსონალური მონაცემები შეგვიძლია ესე მარტივად დავახასიათოთ როგორც ნებისმიერი მონაცემი, რომელიც პირის იდენტიფიკაციის საშუალებას იძლევა დამოუკიდებლად ან სხვა მონაცემებთან ერთობლიობაში. აი ეს არის პერსონალური მონაცემი. მაგალითად სახელი, გვარი, პირადი ნომერი ადამიანის, საბანკო რეკვიზიტები, ხო? რამდენად მარტივია ყოველდღიურ, უკაცრავად ყოველდღიურ ურთიერთობებში, რომ თავი ავარიდოთ აღნიშნული, თქო, ჩვენი პირადი პერსონალური მონაცემების დაცვის, ასე რომ ვთქვათ, გარკვეულ რისკებს. რამდენად მარტივია, აი, დასაწყისშიც ვახსენეთ, რომ განვითარებას მოსდევს, ასე რომ ვთქვათ, და თამდევია ეს ამ პროცესების, რომ კითხვის ნიშნის ქვეშ დგება ჩვენი უსაფრთხოება ამ კუთხით. მისმის, საკმაოდ რთულია. მე ვერ წარმომიდგენია დღეს საქართველოში ბიზნესი, ვთქვათ, აი ჩვენი მაყურებელი ვინც არის ხო, ბიზნეს ორგანიზაციები, თუნდაც მოქალაქეები, ვერ წარმომიდგენია საქართველოში ბიზნესი, რომელიც პერსონალურ მონაცემებს არ აგროვებს და არ ამუშავებს, ხო? ეს არის თქვათ ჩვეულებრივი, აი ყველა ვიყენებთ მაგალითად საკვების მიტანის სერვისს, ხო, მომსახურება, სადაც შეგვყავს ჩვენი საბანკო რეკვიზიტები, ჩვენი მისამართი, ჩვენი ტელეფონის ნომერი, ეს ყველაფერი არის პერსონალური მონაცემები. ამ მონაცემების მიწოდება მომსახურების გამწევისთვის არის აუცილებელი იმისთვის, რომ მომსახურება მივიღოთ. ამიტომ ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ ყოველდღიურად ძალიან ხშირად ვანდობთ მომსახურების მიმწოდებელს თუ საქონლის გამყიდველს ჩვენს პერსონალურ თქვენს შეამჩნევდით, რომ ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, უბრალოდ ფიზიკურად გვერდს ვერ ავუვლით ჩვენი პერსონალური მონაცემების გაცემას, იმიტომ რომ ნებისმიერი ოპერაცია, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, ან მომსახურება, რომლის მიღებაც გსურს, ფაქტობრივად შეუძლებელია ჩვენი ელემენტარული პერსონალური მონაცემების გაცემის გარეშე. თუმცა, ეს პრობლემა დგას, ეს პრობლემა დავინახეთ და ამას დარწმუნებული ვარ, რომ თუნდაც ჩვენი პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი და აპარატი ებრძვის რამდენადაც შესაძლებელია კანონის ფარგლებში საქართველოში. მე მაინტერესებს საჯარო უწყებები და კერძო ორგანიზაციები. დასაწყისშიც გარკვეულწილად გავმიჯნეთ ეს ორი, მიუხედავად იმისა, რომ ორივე იყენებს ჩვენს პერსონალურ მონაცემებს, თქვენ რამდენად ხედავთ აი იმ განსხვავებას, რომელიც ამ ორ მიმართულებას შორის არსებობს და თქვათ ლეგიტიმაცია რომელს აქვს და რომელი უფრო ესე რომ ვთქვათ კანონიერად და კანონის ფარგლებში სარგებლობს ჩვენი პერსონალური მონაცემებით საქართველოში რა ვითარება გვაქვს? თვითონ კანონმდებლობა განსხვავებას არ ახდენს, თქვათ, კერძო კომპანიასა და საჯარო ორგანიზაციის ორგანოს მიერ პერსონალური მონაცემების დამუშავების კუთხით სტანდარტი არის ორივესთვის ერთი და იგივე, ანუ ნებისმიერ ორგანიზაციას, ნებისმიერ პერსონალური მონაცემის დამუშავებელს უნდა კონდეს კანონიერი საფუძველი იმისთვის, რომ მონაცემები დაამუშავოს, მოიპოვოს და დაამუშავოს ერთი და უნდა გამოიყენოს ეს მონაცემები აი იმ პრინციპების დაცვით, რაც კანონმდებლობაში არის გაწერილი. ხო, ეს არის, თქვათ, მინიმალური ოდენობით მიიღოს პერსონალური მონაცემი, რაც მას არ ჭირდება იმისთვის, რომ თქვათ მომსახურება გაწიოს, თქვათ, ან რაღაც საჯარო ფუნქცია განახორციელოს. იმ მონაცემის შეგროვების და დამუშავების უფლებამოსილება მას არ გააჩნია. კონკრეტული მიზნით უნდა შეაგროვოს და მხოლოდ ამ მიზნით უნდა გამოიყენოს. უნდა დაიცვას პერსონალური მონაცემები. აი Facebook-ის სკანდალი, რაც გადაცემის დასაწყისში ვახსენეთ, სწორედ ის იყო, რომ Facebook-მა ვერ უზრუნველყო მისი მომხმარებლის პერსონალური მონაცემების დაცვა, ეს ერთი და მეორე, როცა მან შეიტყო, რომ დარღვეული იყო პერსონალური მონაცემების დაცვის ვალდებულება, მან არ შეატყობინა ამის შესახებ თავის მომხმარებელს. აი ეს ორი დარღვევა აღმოუჩინეს პრინციპში Facebook-ს და ამის გამო საკმაოდ დიდი ჯარიმაც საჯარო სექტორს რაც შეეხება, ხშირად ვიცით, რომ ხშირად გამხდარა ესეც, ესე რომ ვთქვათ, რეზონანსული საკითხი ხშირად იყო, რომ საქართველოშიც თუნდაც ხშირად ყოფილან საჯარო უწყებები, ესე რომ ვთქვათ, ეჭვმიტანილი იმაში, რომ გარკვეულწილად უკანონოდ ამუშავებდნენ პერსონალურ მონაცემებსთან, თუნდაც ხდებოდა უკანონოდ გაცემა აღნიშნული მონაცემების შემდგომ გარდა იმისა, რომ ხდებოდა დამუშავება და მათი მოპოვება
უკანონოდ. ამ მიმართულებით როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს ხედვა და როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს დამოკიდებულება ამ ყველაფრის მიმართ. ანუ სად გადის ზღვარი, მე მაინტერესებს აუცილებელ საჭიროებასა და გარკვეულ ზღვარგადასულ, ასე ვთქვათ, ქმედებებს შორის, რომელიც შეიძლება რომ ფიქსირდებოდეს საჯარო უწყებების მხრიდან. მესმის ამ კუთხით, რა თქმა უნდა, იყო ეს შემთხვევები და ვთქვათ ეს სკანდალები, თუმცა ამ კუთხით შემდგომ კანონმდებლობა დაიხვეწა, თუნდაც პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორს მიენიჭა საკმაოდ დიდი უფლებამოსილება იმისთვის, რომ სწორედ აი ესეთ შემთხვევებში ჩაერიოს ვთქვათ და უზრუნველყოს პერსონალური მონაცემების დაცვა. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ორგანოები გარკვეულ ლეგიტიმურ მიზანს ახორციელებენ, ჩვენ ვერაუკრძალავთ ვთქვათ მათ პერსონალური მონაცემების შენახვა დამუშავებას, ვინაიდან ისინი ჩვენს უსაფრთხოებას იცავენ და საჯარო ინტერესი აქ ძალიან მაღალია, მაგრამ სწორედ აი ეს არის, რომ გონივრული ზღვარი უნდა იყოს დაცული პირადი ცხოვრების გამჟღავნებისგან, თქვა დეტალების გამჟღავნებისგან დაცვა, ანუ ადამიანის უფლებასა და თქვა საჯარო ინტერესს შორის ზღვარი სად გადის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დაცული იყოს. სად არის ყველაზე მეტად სადაკუმულირდება, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი პერსონალური მონაცემები, ანუ რომელ სექტორში, რომელი უწყებისთვის არის, ესე რომ ვთქვათ, აუცილებელი, რომ მან თავი მოუყაროს ჩვენს პერსონალურ მონაცემებს ამ მიმართულებით საქართველოში ახლა როგორი სტატისტიკა გვაქვს დაახლოებით, ვთქვათ, ეს სამართალდამცავი ორგანოებია, ეს საჯარო უბრალოდ ჯანდაცვის სექტორია თუ აი რომელ სექტორს გამორჩევთ? მე ალბათ უფრო ამ შემთხვევაში გამოვყოფდი კერძო ორგანიზაციებს და ალბათ ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს აწუხებს აი ეს SMS-ების პრობლემა, რაც გამუდმებით მოგდის, ეს არის პერსონალური მარკეტინგი ეგრეთ წოდებული კი. კი ბატონო, პირდაპირ მარკეტინგის პრობლემა, ეს ერთი ვიდეო ჩაწერა, ვიდეო კონტროლის განხორციელება სხვადასხვა ობიექტებში, ხო, ვთქვათ, შეიძლება ეს იყოს გარე პერიმეტრის კონტროლი, შიდა პერიმეტრის, ეს ყველაფერი პერსონალური მონაცემებია და ყოველდღიურ ცხოვრებაში ვაწყდებით და ძალიან ხშირ შემთხვევაში დისკომფორტსაც გვიქმნის და სწორედ კანონმდებლობით არის დადგენილი, ვთქვათ, ის საშუალებები, რასაც შეგვიძლია მივმართოთ იმისთვის, რომ ეს შეწუხება, ასე ვთქვათ, თავიდან ავერიდოთ SMS-ს. საშუალებები ახსენეთ ახლა და მახსენდება ახლა რამდენიმე ესეთი კომპანიის შემთხვევა, რომელიც უკანონოდ აღმოჩნდა და გაირკვა, რომ უკანონოდ ახორციელებდა ვიდეო თვალთვალს, ასე ვთქვათ, და ვიდეო დაკვირვებას თავის თანამშრომლებზე და გახსოვს ასევე ის აქციები, რომლებიც, ფიქრობ, რომ საზოგადოების მხრიდანაც ასეთი შეფასებები წამოვიდა, ესე ვთქვათ, რომ ეს არ იყო შესაფერისი და ესე ვთქვათ, საპირწონე აი იმ დარღვევისა, რომელიც რეალურად სახეზე ჰქონდა. რამდენად არის თვითონ აი ეს სანქციებიც რამდენად არის შესაფერისი საქართველოში, იმიტომ რომ ეს ერთი შეხედვით ძალიან უწყინარი დანაშაული შეიძლება რომ პრინციპში უბრალოდ შეიძლება კი არა ძალიან რეალურად ძალიან სერიოზული პრობლემაა და დარღვევაა. მაგრამ აი მიმართულებით ბევრი შემთხვევა მახსენდება მე რომ არ დაისაჯა ისე სათანადოდ თქვათ დამრღვევი, როგორც ფიქრობ რომ უნდა დასჯილიყო, იმიტომ რომ პერსონალურ მონაცემებზეა მაინც საუბარი და უკანონოდ ხდებოდა თან დამუშავება. კი ბატონო, სანქციებს რაც შეეხება, სანქციები შეიძლება ითქვას, რომ არის მინიმალური, თუმცა საქართველოს სტანდარტისთვის 100 ლარიდან არა უმეტეს 10,000 ლარამდე არის ეს ფულადი ჯარიმა. 10,000 ლარი სხვათა შორის არის აი სწორედ ამ SMS office ფუნქციის სწორად განსაზღვრის მომხმარებლისთვის ინფორმაციის არ მიწოდების შემთხვევაში, თქვა თუ ეს განმეორებით მოხდა, როგორ შეგვიძლია ეს SMS-ები, რასაც ვიღებთ, თავიდან ავირიდოთ და SMS office ფუნქცია გამოვიყენოთ, ხო? აი 10,000 ლარია მაგალითად ყველაზე მაღალი სანქცია, რაც შეიძლება დაიწყოს. კანონით არის განსაზღვრული ამ კომპანიებისთვის, რომ აუცილებელია, რომ მათ თან დაურთონ, ესე რომ ვთქვათ, ამ მესიჯებს გამორთვის ფუნქცია. კი ბატონო. მე მგონი ამას უკვე კანონი ითვალისწინებს. კანონი ამას ითვალისწინებს, თუმცა ამ ამალდებულების დარღვევის შემთხვევაში, ან ვთქვათ, მან თუ ის მომხმარებელი, რომელმაც მოითხოვა, რომ იგი ამოღებული იქნას ბაზიდან არ ამოიღო და არ წაშალა მისი მონაცემები, თავიდან არის 5,000 თუ არ ვწდები თუ 3,000 ლარი, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ მაქსიმუმ 10,000 ლარი არის განმეორების შემთხვევაში 1 წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა, ხა ვთქვათ, ევროკავშირში სტანდარტი არის ბრუნვის 4%, რაც ძალიან ისეთი უზარმაზარი კომპანიებისთვის მილიარდობით ევროს ზიანს გამოიწვევს, ხო, სანქციის სახით დაეკისრებათ, მაგრამ აქ სხვა ბერკეტებიც გვაქვს. ინსპექტორს აქვს უფლება, რომ მოითხოვოს წაშლა ამ ინფორმაციის, დამუშავების შეწყვეტა მოთხოვოს ორგანიზაციას. გარდა ამისა, ჩემი აზრით, ეს არის ძალიან დიდი
დიდი რეპუტაციული ზიანი, ვთქვათ, როცა კერძო კომპანიაზე გვაქვს საუბარი, როცა იგი არასწორად ამუშავებს პერსონალურ მონაცემებს და არ იცავს მისი მომხმარებლის მონაცემებს, აქ Facebook-ის შემთხვევაში აქციების ძალიან ვარდნა გამოიწვია, ფასის ვარდნა გამოიწვია ბირჟაზე, Facebook-ის შემთხვევაში, იმიტომ რომ ნდობა დაეკარგა ხო მომხმარებელს კომპანიის მიმართ და რა თქმა უნდა ინვესტორების მხრიდანაც ამან ფასზე იმოქმედა. მაინც სანამ დავასრულებთ, რამდენიმე სიტყვით რომ შევაფასოთ, როგორი ტენდენცია ფიქსირდება საქართველოში. ჩვენ თქვით რომ ესე რომ ვთქვათ, ახალი ორგანოა ეს ინსპექტორის აპარატი, თუმცა ეფექტიანად ახორციელებს ინსპექტირებას და გვაქვს ეს შემთხვევები, როდესაც მიმართვიანობის დროს გარკვეული ზომები გაატარა და მიიღო აღნიშნულმა აპარატმა და დადებითი შედეგებიც გვაქვს. ზოგადი სურათი როგორი გვაქვს? ჩვენ გვახსენეთ ევროკავშირიც, ჩვენ ვიცით საიდანაც მივისწრაფვით და ვიცით რა სტანდარტს თამასა, ესე რომ ვთქვათ, სადამდე გვაქვს აწეული ქვეყანაში. აი რა არის ის ძირეული, რაც შესაძლებელი გვაქვს რამდენიმე სიტყვით, იმიტომ რომ სამწუხაროდ ბევრი დრო არ გვაქვს და უნდა დავასრულოთ, აი თქვენი შეფასება როგორი იქნება? კი ბატონო, მოკლედ ვიტყვი, რომ ევროკავშირში კიდევ უფრო მაღლა აიწია თამასა 2018 წლის მაისში შემოვიდა ახალი რეგულაციები, რომელიც კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე აყენებს პერსონალური მონაცემების დაცვის ვალდებულებას და სხვადასხვა მექანიზმებს. თუმცა ჩვენი კანონმდებლობა, რა თქმა უნდა, პროგრესულია და შესაბამისობაში არის მანამდე არსებულ ევროპის პრაქტიკასთან, ესე ვთქვათ. მე ყველაზე მეტად რასაც გამოვყოფდი, ალბათ არის საზოგადოების ინფორმირებულობა უფრო მათი უფლებების შესახებ, მათი პერსონალური მონაცემების დაცვის კუთხით, ვთქვათ, რა უფლებამოსილებები გააჩნიათ. მათო გამოიხმობები, მაინც მივედით ცნობიერების ამაღლების გამოიხმობენ, ვინ და ინფორმაციას ამუშავებს, რატო ამუშავებს, მოითხოვს ამ ინფორმაციის დამუშავების შეწყვეტა, ვთქვათ, მიმართოს პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორს, რომ სანქციები დააწესოს მან და ასე შემდეგ. თუმცა, ჩემი აზრით, ბიზნესი საკმარისად არის ინფორმირებული მათ ვალდებულებებთან დაკავშირებით და მოკლედ ვიტყვი, აპარატი და თვითონ ინსპექტორი ძალიან კარგად თანამშრომლობს ბიზნესთან, მას ვისაც არ აქვს იმისი საშუალება, რომ კვალიფიციური იურიდიული დახმარება, ვთქვათ, ითხოვოს იურისტი არ ყავს, ან თქვათ აუთსორსზე არ შეუძლია გაიტანოს იურიდიული მომსახურება, შეუძლია ინსპექტორს მიმართოს და ინსპექტორი მიაწვდის მას რეკომენდაციებს და თქვათ ესეთ გაიდლაინებს, როგორ შეიძლება რა ვალდებულებები აქვს მას, რომ დაიცვას პერსონალური მონაცემები. იმედი ვიქონიოთ, რომ დადებითი ტენდენცია შენარჩუნდება ჩვენს ქვეყანაში და დავეწევით ევროკავშირის სტანდარტებსაც ძალიან მალე. რუსა ჭკუასელი, BLC-ის იურისტი იყო დღეს ჩვენთან ერთად, საუბრობდით პერსონალური მონაცემების დაცვაზე. ცხადია, აღნიშნულ თემასაც და სხვა ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, რაც ქვეყანაში სამართლებრივ მდგომარეობას აჩვენებს საქართველოში და ქმნის ამინდს, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ აუცილებლად კვლავ შევეხებით იურიდიულ რუბრიკაში მომავალი სეზონიდან, დღეს კი სეზონის ბოლო რუბრიკა, მაყურებელს მინდა რომ ვუსურვო ძალიან ნაყოფიერი დასვენება აგვისტოში და იმედია რომ აღნიშნული სეზონის განმავლობაში საინტერესო ინფორმაცია მიიღეთ სხვადასხვა აქტუალურ თემებზე, ასე რომ მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ერენეს და მის სტუმარს ძალიან საინტერესო მიმოხილვისათვის. იურიდიული რუბრიკა პრინციპში ამ სეზონზე ბოლო იყო და დარწმუნებული ვარ, ჩვენი სამართლებრივი სიახლეები, რომელიც მათ შორის კანონმდებლობაში ცვლილებებს და არა მხოლოდ უკავშირდება, მომავალი სეზონიდან ძალიან საინტერესო იქნება BLC-ის პარტნიორობით წარმოდგენილი საქმიანი დილის მაყურებლისათვის. საქმიანი დილას დღეს ამით ვასრულებთ, მაგრამ არ არის ეს ბოლო ეთერი, რა თქმა უნდა, ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს ისევ ტევა პირველზე, წინ ქალების ნარატივი გელოდებათ, ზუსტად 11 საათზე გვანცალახიძესთან ერთად, 3-ზე ბექაბაციკაძე და დათო ჯალაღონიაჩი გაყენებენ ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი ამბების საქმის კურსში, ასე რომ უყურეთ ტევა პირველს.